Mogesalme bit zirfaso, telemaqureblebo, etershia telekompania sezoni, dghis shemajamebeli gadatsemit, Nicolas Javanadze, dghes chven mimovikhilavt kveqanashi mimdinare proceseps, klavats aktualuria sakartveloshi meore frontis gaxsna, vinaidan is destruktsiuli zalebi, romlebits aris natsmozdraobisa da misi satelitebis sakhit, qvelapers aketeben imisatvis, ro kveqanashi sheiknas Is garemo, romlitat shesadzlebeli ikneba ak gankhortsieldes ragats garkveuli saumari mokmedebebi da saputzveli mieces rusets rom garkveuli operatsia chaataros da amis dasturi iqo gushin chatarebuli aktsia parlamentan romelis khvatashoris rusul mediashits gavtselda da ekhla ai am dghebshi gavtselda videoebi da aseve suratebi როგორ არის ესე იგი მიმოხატული და აჭრელებული თბილისის ქუჩები და არა მარტო თბილისის ქუჩები ტრანსფანატებით რომელიც შეურაცხყოფელი არის და რუსოფობიულ ხასიათს ატარებს. Ისე იგი ამ გეი აქტივისტებს ეს სასქესო ორგანოს გარდა რო არაფერი არ ახსენდებათ და ეს რო არის ეს ის რო მილას რას ეს იზბრებოდა ისე ლადებოდაო. ესე იგი წარმოგიდგენია თქვენ რომ ადამიანები რომლებიც ჩამოდიან აქ ჩვენი ეკონომიკის გაძლიერებას ახდენენ იმიტომ რომ ხარჯავენ ფულს ტურიზმში და ეუნებიან წადით ერთ ადგილზე უშვებენ მართლა ეს ერთ ადგილზე გასაშვები ხალხი და ქმნიან იმ სიტუაციას რომ ესე იგი ერთის ხრივ ჭარდება აქ უკრაინელების აქცია და ხელებს უქნევენ თითებს უქნევენ ჩვენ ხელისუფლებას და მეორეს ხრივ რუსებს ეუნებიათ შეურაცხყოფას აყენებენ ხაჭაპურში აფურთხებენ და ეხლა მიმოჭრელებულია ეს გარკვეულწილად ბილბორდებით ქალაქი და მე მინდა მიუმართო შესაბამის სპეციალურ სამსახურებს რომ ეხლა ასეთი რაღაცა რო ვინმეს გაეკეთებინა მაგალითად სხვა ეთნიკური ჯგუფების მიმართ მაგალითად ამერიკელების მიმართ რო გაკეთებულიყო თურქების მიმართ რო გაკეთებულიყო დღეს არ ვიცი აიღებდა ყველაფერს ეს ქართული მედია რომ აი ხედავთ როგორი ესე იგი თავს ესხმიან ეთნიკური ნიშნით და ავიწროებენ ადამიანებს და ამაზე უნდა გაეცეს პასუხი და ჩვენ რო ლაპარაკობთ მეორე ფრონტის გახსნაო ეხლა იცით რა არის, როდესაც საფუძველი არის უკვე იმისი, რომ ქვეყანაში აი ესეთი ანტირუსული, ჰომოფობიური, ასევე შხვალდაზე შეიძლება კიდე რაღაცა უბედურება განვითარდეს, ეს არის საფუძველი უკვე, რომ თბილისთან ახლოს დგომი რუსის ჯარი შეიძლება შემოვიდეს აქ. Da, e sundat amatat, ro mere tkvan ro ai ai ese igi amatmats daiqes operatsiebi chvens tsina amdek da mere svagvarat gavitardeba protsesebi. Amitom ese igi is adamiani romeli chamobzanda ak gaurkveveli tipis adamiani Amerikis tavdatsvis divnis muadgile რომელიც რაღაცა გარკვეულ შენიშნებს გვაძლევდა ჩვენ რომ თურმე ისე უნდა მოვიქცეთ და ასე უნდა მოვიქცეთ და იმას ელჩარ უნდა შევეხოთ იმის მერე საკმაოდ გამძაფთა აქ სიტუაცია აი დაუკვირდით ჩამობძანდა თუ არა ეს შავკანიანი ქალბატონი ფერატკანიანი ქალბატონი იმ წუთას საქართველოში დაიწყო ეს აქციები უკრაინელების ეს აჭრელდა ბილბორდები მთელი ქალაქი რომ რუსები შეურაცხყოფელი პლაკატებით და ეს ყველაფერი ატაცებულია შემდეგ კომ რუსულ მედიაში და ამას აქვს ორგანიზებული ხასიათი და ეს არ მთავრდება ეს ყველაფერი. კარგად მოგიხსენებათ ეხლა აი ამ ორი დღის წინ ერთმა ეგვიპტელმა პიროვნებამ მოკლა ქართველი ქალი დიღომში თბილისში. ეს რო ეხლა რუს გაეკეთებინა ხო აიღებდა ეს ბაია პატარაიები და ვიღაცეები და თავს წავჭამდნენ ალბათ. ესე იგი ყველაფერზე გამადიდებელი შუში თუ ყურებენ აი ამ რუსებს. Da, იმასაც კი ვერ ხვდებიან რომ აი რა ხდება აგერ უკრაინაში. აღარ დარჩა უკრაინაში აღარაფერი სასიცოცხლო ობიექტი დაუბომბავი რო არისო. არ ჩუქია, არ წყალია, არ ძგაზია, ჩაბნელებულია, საელჩოები გავიდნენ იქიდან და შეშფოთება, აღშფოთების გარდა არაფერი არ ისმის. Da, ამიტომ ჩვენ თუ არ გვინდა რომ ასე დღეში აღმოჩნდეთ რაღაცა გარკვეული ზომები უნდა მივიღოთ იმისათვის რომ
ვიღაცებ არ განახორციელონ თავიანთი ბინძურის რახვები, რაც უნდათ. ზოგიერთების მიზანი არის, რომ უკრაინის გავსაც საქართველოში ესეთი საომარი მოქმედებები დაიწყოს და ჩვენ მეტროში ვიყოთ ჩასულები იმისათვის, რომ ბომბი არ დაგვეცეს თავზე. Ძალიან ესეთი კარგი ქადაგება ქონდა სხვათაშორის საყურადღებო მეუფე სპირიდონს. Da, ai am sore drus turistep se heba, es olaperi, da, mama Gabrielis cinasar metroleba, tan da ukurdit. Anu, tkven gai gept, rat cinasar metroleba, konda mama Gabrielis, ai drevanda situația san daca ușirebit. Zelenski san daca ușirebit, da ușualot, da, Zelenski situarut cu ea mama Gabrielis, ma gram, tkua e jambazi, tkua e adamiani, romeli cikneba, ikneba, o esegi, am ucrainis, heli supleba și da, rogor garvitar deva procese. Amitom, ესე იგი, თქვენ ხელისუფლების თქვენ არ გესმით, ექსპერტების თქვენ არ გესმით, მამა გაბრიელისაც არ გესმით თქვენ, მაგრამ მე ვიცი, რომ რო გაგიჭირდება, დადიხართ იქ ცხეთაში და მამა გაბრიელის ეს წინასწარმეტყველება მაინც გაითვალისწინეთ, თქვენ უწმინდურებო თქვენა. მოვიდოს ეს სვეტისხოლის ტაძარი, შემდეგ მამა გაბრიელთან მიყავი სამთავროში, მოვიდოს ეს მამა გაბრიელის წმინდა ნაწილები და წმინდა მირიანის და ნანას და საფლავები და მამა გაბრიელის წმინდა ნაწილები და იქ მოძღვარმა მომიყვა, ნიქოლმა მოძღვარმა, რომ მე უკრაინაში დავამთავრებ აკადემიას ემი სასულიერო სასწავლებელი და რო ჩამოვედიო იქიდან, მე მამა გაბრიელთან მივედი, ეს იყო 80-იანი წლების ბოლო, 90-იანი წლების ასაკისი, ასე 99-90 წელი. Და მამა გაბრიელმა საოცარი რომ გამომკითხა ყველაფერი, რომ მე მითხრა მამა გაბრიელმა უკრაინასო მასხარა დაღუპავსო. აი საოცარი გამომკითხა. უკრაინასო მასხარა დაღუპავსო. აი საოცარი ახო. მასხარა დაღუპავსო უკრაინასო. Და მართლაც ესე ხდება ის საწყალი. ზელენსკი მასხარა იყო ეს წერი. Თავი ცხოვრება და ანტიქრისტიანულად ცხოვრობდა და საშინელი სოდომისტია და საშინელი მტერია ქრისტიანული ეკლესიის და ქრისტეს მოძღვრების. Და აი ნახეთ, რო დისკვა მამა გაბრიელმა მასხარა დაღუპავს უკრაინას. აი პირდაპირ ესე ბრძანა მამა გაბრიელმა და 92 წელში უბრძანებია კიდე აი მოძღვარმა მომიყვა, რომ ძალიან ბევრიო რუსებიო შემოვლენო. Რუსები და უკრაინელები ერთია ფაქტიურად, ერთი ნაცია. ძალიან ბევრი შემოვლენო საქართველოში. ძალიან ეს მშვიდობიანი მოსახლეობა და არაფრიზიდები საზღვარი არ ჩაუკეტოთ, კარი არ ჩაუკეტოთ. მიიღეთო ისინი. აი ეს პრამომიყვა და რაც მამა გაბრიელს აღნათქვა, იმას მეორე ფეხობენ და ამიტომ აი ღმერთმა დაიცვას და დაიფარეს კიევი, რომელიც არის რუსული ქალაქების დედა, კიევს გაეღოს. Ese iqo Kievis Rusheti. Kresheni Rusi, ese iqo Rusebis natloba, ese iqo Kievshi da iqo Khersonshi, Svatashoris. Mashin es termini Ukraina arsebobda, is Rusebi iqnes uqela. Da amiton vevedobda mas Kievis kvapshi davanebuli tsvina mamebis lotsvit, ro iqos mshvidoba. Sherigiden isini da ai mesame zala, romelis akhezebs. Tiah, ai tu dat cargat moismet, ratkoa, meupe spiridon, maro, mama, Gabrielis, tineasar metole, maro, nu ceauketaut careps ruseps, da, șemo ușuit, da, igive, aiam, trevandel, mascara prezidentan, dacă au și repit. Titraris, cuen, da, rusieri, vart, am region și erebi, romlebiți, martfanti de blebi, vart, da, tu ragața ცუდი მომხდარა, ბევრი კარგიც მომხდარა ჩვენსა და რუს ხალხს შორის. Და ბიზანტიის იმპერიას უამრავი ცუდი აქვს გაკეთებული საქართველოსთვის, მაგრამ ჩვენ ყოველთვის მაინც ბიზანტიის იმპერიის ხარდამხარ ვიყავით, იმიტომ რომ ის იყო ერთადერთი ქვეყანა, რომელიც იმპერია, რომელიც რაღაცა გარკვეულწოდა ჩვენ ინტერესებში ჯდებოდა. Და ასეა რუსეთიც. Მე მინდა აი ზოგჯერ ეხა შეიძლება ვიღაცას აი როდესაც მაგალითად იქ რაღაც წარმატებას აღწევს უკრაინა, გონიათ რომ აი რაღაცა თუ მართლა რუსეთი დამარცხდება, ნუ ჯერ
fantastica, abhazet de samachablot abrundeba. Meg minda kitrat rom, es ari suli absurd, imitoro. Am regionshi tuki ruseti gava, turketi da, irani da, muslimanuri kveqnebi aravis misemen uplebas, rom ak bodichda tavisi hegemonia განახორციელო. Გესმით? Და აქედან გამომდინარე, ეს რაღაცა ბავშვური მიამიტური რაღაცა გზნობები, რომ თითქოს ჩვენ აი ამ ქვეყნის განადგურებით ხელეფხეხი გაგვეხსნება, არის სრული აბსურდი. ერთი იმპერიის დასუსტებით მეორე იმპერია აღმოცენდება. Ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ რუსეთთან მოუნახოთ საერთო ენა და ისე დავაბრუნოთ ტერიტორიები, თორე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თურქეთი, რომელიც დღესაც ოცნებობს მესხეთზე, აჭარაზე, გურიაზე და მთლიანად საქართველოზე, ნამდვილად არ მოგცემს ჩვენ იმის უფლებას, რომ და საქართველო გაერთიანდეს და ახლა აფხაზეთში, სადაც დღესაც თურქული გემები ჩადიდა, ამაზე რომ არავინ არ ლაპარაკობს და თვალხუჭავს, რა განხორციელდება ჩვენს კარგად ვიცით, ხო? Და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ აი რუს ხალხთან ერთად უნდა მოვახდინოთ კონსოლიდირება, უნდა მოვახდინოთ ის, რომ საერთო ენა გამოვნახოთ და ის მოღალატეები და ის ისტორიის არმცოდნე უციგნური ადამიანები, რომლებსაც არ ესმით ეს, ამათ ვერც გააგებინებთ. ესენი არიან ზოგი თურქეთის, ზოგი აზერბაიჯანის აგენტურა. ეხლა როგორ შეიძლება ისტორია ადამიანმა იცოდე და ვერ ხვდებოდე, რომ აქ თუკი თურქეთი იქნება ჰეგემონი, არაფრის უფლებას შენ არ მოგცემს და შენი ქრისტიანობაც დასრულდება. როგორც დასრულდა ქრისტიანობა ტაოკლარჯეთში. აი რა სიტუაციაც არის ტაოკლარჯეთში, აი ის სიტუაცია იქნება მთლიანად დარჩენილ საქართველოში. სადაც მეჩეთებათ, სადაც ბოსლებათ არის ჩვენი ტაძრები და მიდით აბა ერთი იქ წირვალოცვა აღავლინოს რომელიმე სასულიერო პირმა. ქრისტიანული ტაძრებია და არავის არ აქვს უფლება იქ, რომ აი მაგალითად რომ მივიდეს სასულიერო პირი და რაღაცა პანაშვიდი წირვა რაღაცა გადაიხადოს, არ აქვს ამის უფლება. Aia sari, aia Sofia, romelic, mecheta acția, Erdogan, ra, mecheta mi-a căzut, uite-o, turkeț. Aia este momaval, e câteva, da, mas, e câteva, e scal. Da, ruseti, harik, e ca da, romelic, șenic, amena, zicaus. Șenic, amenis, dam celie, da, guria, da, acarași, roisul, ne, ce mu carge, bo, ai rusi, jaris, ca să-mi zicam sahureba, ghida, arghida. Ki, beuri, sudi, gaguketes, mara, beuri, argiz, gaguketes. Magram, da, sau le tuba, sudi, smeti, ara, peri, argauketa, am cuhanas. Aia ეს არის განსხვავება. Და თურქეთ ჩვენ ცუდის მეტი არაფერი არ გაუკეთებია. Და რუსეთს კარგიც აქვს გაკეთებული და ცუდიც აქვს გაკეთებული, მაგრამ ჩვენს ბევრი შეცდომა გვაქვს დაშვებული რუსეთთან დაკავშირებით. არაერთხელ მითქვია, გახსოვთ ალბათ პუტინის განცხადება, როდესაც სააკაშვილი მოვიდა, რომ მოდი მოგვეცით საშუალება, რომ ანტიტერორისტული ცენტრი გავხსნათ აჭარაშიო. დღეს რომ რუსული ბაზა იყოს აჭარაში, აჭარაში თურქეთი ვერ შეძლებდა იქ რასაც დღეს აკეთებს. Rasat დღეს თურქეთი აკეთებს აჭარაში, იმის საშუალება არ ექნებოდა. Და ამი ჩვენ აქ უკვე ცხინვალისკენ გაგვეხსნებოდა გზა და სოხუმისკენ თუ ამას გავაკეთებდით. Მაგრამ ეს ჩავლილი მატარებელია ეს ყველაფერი. Და ეს არის ჩვენი შეცდომა. ეს არის ჩვენი შეცდომა ის, რომ შვეიცარია, რომელიც იყო საქართველოს საბჭოთა კავშირში, მოვინდომეთ, რომ შვეიცარიიდან გადაგვცეულიყავით მათხოვრების ქვეყნად. Belarusia, რომელიც საბჭოთა კავშირიდან გამოვიდა, მაგრამ რუსეთთან ურთიერთობის შედეგად შეინარჩუნა ყველა სამრეწველო ობიექტი, ქვეყანა ისევე ძლიერია, ისევე ყველა ობიექტი მუშაობს, ეს გააკეთა რუსეთთან ურთიერთობა. Ჩვენ ესე იგი, აი ადამიანი კედელს რო ეჯახება, თავით კივახოლმე რო დაარტყამს თავს. Ჩვენ ესე იგი, რამდენჯერს დავეტაკებით, იმდენჯერ ესე იგი ვიმტრებს. Mainz uagzele pe politică. Dar vă rog, te-ai randendit, ruset, davetakebit, imdenge, ce e situația, uaresteba. Da, Mainz ai am gzaze, da, am mit mivdiva. Da, ai ce e, mezogger, megonar, ce e, ce nu-i cauit, ertader, ti-am cu ecuana și am cu trit, magram, sota Adamian, mere, ragața, garco, ucilat, mezobeli, cu ecuana, bicro, gamoicene, taus, mi-o tebiro, ce e, uarese, mi-o copilan, ucrainele, mi-o mlemat, ase, ga, nadgurez, ga, aparta, heza, ce e, uarese, greși, ceaurde. Ce e, kidem tu, guac, da, brune, bi, șansi, imitoro, ic teritorie, bi, ocupire, bulia, Ucraina șanse bi faktobrivat nuli aqs. Is rom Zaporojie, Luganski, Donetski, Irimi daebnos, imitoro es kveqnebi she es teritoriebi shevida ukve. Ukraina Ruseti shemadgelobashi, dekha ra una daishalos mashin Ruseti ro es teritoriebi daebnos, dekha Rusetis dachlis visat jeravs. Mashin sagamos tsaikitkhos Petre Mamradzis zghaprebi da Miuhauzeris ta misini kide ra kvia. Petres Mamradze უკვე გადის ამ ზღაპრებში უკვე რო იცოდეთ ისე რომ მისინი არ აქვს ბომბები არ აქვს უკვე იმას რუსეთს
და ასევე იმისი გივი თარგამაძის და ნაცმოძრაობის სექტის და გირჩების ზღაპრებიც ასევე შეიძლება რომ წაიკითხოთ. ამიტომ ჩვენ დღეს როდესაც ვაპარაკობთ იმას რომ ჩვენ უნდა რუსეთთან ურთიერთობის შედეგად მოვახდინოთ ტერიტორიული მთლიანობის ადგენა ეგ და რო ვლაპარაკობთ ამ ომზე აქ იმაზე კი არ არის რო გველები თქვენ აბა იმას უჭერთ მხარს უკრაინა იმას რუსეთ მე არავის არ უჭერ მხარს მე უჭერ საქართველოს და საქართველოსთვის როგორც იქნება კარგი აი იმას უჭერ მხარს თქვენ უციგნურებო და უვიცებო და თქვენ უჭერთ მხარს იმ სიტუაციას რომელთა საქართველოს დასამარება და უპერსპექტივობა აი ვინც ახლა რუსოფობიულ განწყობილებებს აღვივებს საქართველოსში ჩვენ რო ყავდეს ცოტა მკაცრი ხელისუფლება დღეს ციხეში უნდა იყოს ამოვლოპავილი იმიტომ რომ ამ პოლიტიკით ჩვენ ერთხელ რამდენჯერ უნდა დავმარცხდეთ რამდენჯერ უნდა დავკარგოთ ტერიტორიები ვინც არის რუსებთან ის არის დაცული აი ბელორუსის მაგალითს გეტყვით და უამრავი კიდევ ის სუბიექტები რომლებიც არიან მაგალითად თურქეთი რომელმაც სწორედ რუსეთთან ურთიერთობის შედეგად შეინარჩუნა ერდოღანმა ქვეყანა. თქვენ რა გონიათ ერდოღანს რო ფეხები ჩამოკიდებდნენ იმ გადატრიალების შემდეგ თურქეთი არ იქცეოდა სირიათ? რუსეთმა გადაარჩინა თურქეთი, მაგრამ მე თუ მკითხავ არც უნდა გადაერჩინა, ეგ კიდე მეორე გამოჩნდება რატო გადაარჩინა. მე პირადად მიმაჩნია რომ არ უნდა გადაერჩინა. და დღეს უკვე აი ამაზე როდესაც საუბრობ ჩვენ ვიღაცები ლაპარაკ აი კრემლის აგენტი, პუტინის აგენტი, იმის აგენტი, ამის აგენტი. თვითონ არიან დასავლეთის აგენტები, ამერიკის აგენტები, დოლარებს იღებენ დაიდოკიდევას და ჩვენ გუცფელად ვლაპარაკობთ იმის შესახებ, რაც არის. არც რანაირი კავშირი არ აქვს ვინმესთან და წრფელი გულით, სუფთა ხელებით, ისე რომ არანაირი შეხებაც არ აქვს ვინმესთან, ამადგან განსხვავებით ჩვენი სამშობლოს გადარჩენიზე და გადარჩენის გეგმაზე უკვე ვლაპარაკობ დღიათ. ამიტომ უნდა გამოვიტანოთ ხალხო დასკვნები რა და როგორ ხდება. და ვინც კი აი ამ წარწერებს აკეთებს თბილისში და ვინც კი აი ამ ტურისტებს დაძდებს რუს ტურისტებს, ისინი არიან საქართველოს მწრები და მწრებს უნდა მოექცენ როგორც საჭიროა. და იმედი აქვს რომ მოექცევიან კიდე, თორე რა გამოდის ეხლა ვერ გავიგე რა ეს სისხლის სამართლის კოდექსი მარტო უბრალო ადამიანებისთვის არის დაწერილი ნაცებზე და ამ სამშობლოს გამყიდველებზე არ ვრცელდება? ნუ არ ვიცი, მე მგონი რომ მაინც საბოლოოდ გაეცემ ამათ პასუხი, მაგრამ ფაქტია რომ აი იმ ქალბატონის ბონის რომელიც სახელმწიფო თავდაცვის დივნის მოადგილე რომელიც ჩამოვიდა იმის მერე აქ ქვეყანაში აირია სიტუაცია უკვე რაღაცა დოზით და კლავაც აქტუალურია აი ამ მეორე ფრონტის გახსნასთან დაკავშირებული საკმაოდ დიდი საშიშროება. დღეს ჩვენ აი ამ თემაზე ვსაუბრობთ ჩვენს ტრადიციულ სტუმართან და რაღაც სტუმართან მასპინძელია პრინციპში ბატონი ვაჟა ოთარაშვილი პროფესორი. ბატონო ვაჟა, აი თქვენ ნახეთ ახლა ეს კადრები, როგორ არის აჭრელებული თბილისის ქუჩები, რომ ესე იგი ეს გეი აქტივისტები, რომლებსაც ის ერთი ორგანო ყველგან ესიზმრება დაელანდებათ, ამ რუს ტურისტებს როგორ შეურაცხყოფენ და უშვებენ იმ იქითკენ და ასევე ნახეთ რომ როგორი ქადაგება ქონდა мама მეუფე სპირიდონს, რომელმაც мама გაბრიელის წინასწარ მეტყველება ახსნა აი ამ რუს ტურისტებთან დაკავშირებით. მე არ ვიცი ახლა ამ ხალხს ახლა мама გაბრიელზე რო ველაპარაკო, ახლა გლის თავზე сахарების კითხვა ესა, იმიტომ რომ ახლა როგორ შეიძლება მე ნაცმოძრაობას мама გაბრიელი და ბიბლია და ეკლესია უხსენო, ხალხი მთელი დღე ძილიდან საღამომდე ეკლესიას ებრძვის, მაგრამ რა ვიცი, ალბათ არის ხალხი რომლებიც ამას მაინც გაიზიარებენ, ხო? მოგესალმებით, აბსოლუტურად სწორი ანალიზი გააკეთეთ დღევანდელი მოვლენების და სამწუხაროა რომ აი ესეთი როგორც ჩერჩევითი სამართალია საშინაო პოლიტიკის სფეროში, ისეთივე არის საგარეო პოლიტიკური კუთხითაც და კი მარა რატო არაბების მიმართ არაკეთებენ ესეთ იმას რა ქვია წარწერებს, ესე ნაძირალა ნაცები და მაგის ნაბარტყები არაბების მიმართ, რომლებმაც ფაქტიურად მთელი ქართლის, კახეთის, იგივე თბილისის შემოგარენის მიწები დაიპყრეს, ტაბახმელა კოჯორის გზაზე, იქით შიდა ქართლში, კასპის რაიონი ავიღოთ, იქით ტყიბული ავიღოთ, აქეთ ქარელი, ზეგდულეთი თუ გორის რაიონი თუ რომელიეთი.
Imaze rato araketept. Țarțe era spre ceeni istoriului trebuie improben tel teritorie. Stau la paracopte se ghi, ragața bordelizația se da sisule lepze. Ruța, hutgeri imaze meti micebi, uco uchoele psau, tarabe, turkeps, iranele psahebuli sa cartoloși. Da, egive, egiptelii axena, Nicolozma, ager ținarehtan, totchmet hectars. Egiptele bi proben, Kvatahevis istoriul monastertan 200 de kilometri și da, arabuli sofeli șendeba, gahurebuli mșenebuli mamidi, semcucic, buldozere bi da, tractore bi mușaube, nika asamustati, sahli șendeba, arabebis, orida sam sartuler. Imaze ratu aregebit, hmas, risi patriote bi hat, kai nadzirale bi mart. David Garedze ratu aregebit. Da, David Garedze, miar minahia, rovin me gamosulikus, da. Da, ager Egiptele ma cali mukla, esu rus chaedin, alba teli sikneboda, gorkhbo, teli nacebis, es gorkhbo parlamentisin tamokrili, tavisi puleb darigebuli imebit, ra kvia, dabolili imit, akhalgazdobit, ra, da, amat kvia patriotebi da sakartvelos gadamrchenebi, sadari khelisupleba. Rato ar veubnevit, ro am tsarts'ereps ro aketeben, sadari an meria, anisa, es tsarts'erebi kho sheuraqobs titun Tbilisis sakhes, ara. Ეს არ არის ჩვენი თბილისის სტილი, ამ სტუმართ მოყარე თბილისის სტილი და მეორეც თუ ჩვენ ვაკეთებთ აქცენტს იმაზე რომ ესე იგი ტურიზმა უნდა აცხოვროს ქვეყანა ბიუჯეტში შემოსავალი უნდა შემოიტანოს რა მნიშვნელობა აქვს ადაური ესე იგი რუსეთიდან არ შემოვიდეს ტურისტი რუსეთი აგრესორი მარტო და თურქეთი არ არის აგრესორი და არაბი არ არის აგრესორი Tauk largeti, are sauketeso magaliti. Ai upalino geubnevaro, borosquela, da paroli gatschad debiso. Upalma, dagoana, ho, tauk largeti, radreși ceagdo turketma. Ceni, sulierebis, culturis, hoelazi, ahodzine bulim hare. Ro dresic, copi, hoela, udidesi, arhitecturul istoriului zeglebi, da, tazrebi, hoela, dangreul. Sa cacu, stai da, ca la hoikiko, da, armoid gine. Hoikiko, ca să rog, cura palat mai cu gada itana. Da, armoid gine tro. Am denit celia, ho, am băutro, turcheti, ce ni strategii, uli partneri, am begubari, hoela, naeri, helșeculeba, da, de buli, ganatele, bisperuș, cultură, speruși. Trebuie de ver, moherhda, rom, cartfelma, restauratorebma. Agadginot, ik mkhopit azrebit. Tkven sasuliero pirebi axsnet. Tvit sasuliero pirebsats ki Turkhetis territoriaze sasuliero shesamoselit gadaadgileba uchirt. Da am azrebtan miakhleba uchirt. Garkveuli tsinavdgobi khdeba. Ari sadzrokhebat, boslebat, tsxrisas shes nakhet, aba ra dgeshia dolisqana parkhali da es qvelaperi, kho? Ai nahet, ra, da, mere vila paragot, ra, guli micu de bani, dar ai am salm hriobastro ugure, imdena de gamotu inda, halhi, am turculi debil seriale bishurebit, am turculi debil seriale bishurebit, ro, ca da utriale stuini, istoria sahara saulia, scolași, sultan Suleiman, romele cico, udidesit irani, cartuele bisatui, scatso, isatas hota sormozdat hutmeces, da debuli amisi zavi. Romelmat, აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს გაღო, და სისხლში ჩაახშო ჩვენი გვინი ხალხის აჯანყებები იქ ის ლუარსაპირველი იქნებოდა თუ სიმოპირველი იქნებოდა, გავიხსენოთ ეს სიტუაციები, რა ხდება ხალხო, რა ისტორია კი არ არის ამოშანთული, ეს არსებობს ისე, წაიკითხეთ ზოგიერთ დებისეუბნები, ქართლის ცხოვრება მაინც წაიკითხეთ. Elementarul, an Beriegnatașvili, an Vahusti Batonișvili, caie, რომ გაიგოთ ვინ იყო მტერი და ვინ იყო მოყვარე. Რასეომებოდა მთელი ჩვენი ისტორიის მანძილზე ქართველობა. Არაბებს, ირანელებს, თურქებს. Აი ეს იყო ჩვენი მტერი. Ისტორიული მტერი, რომელმაც საქართველო, ესე იგი, გაანადგურა, ალბათ მილიონობით ქართველი შეეწირა ამ მტერთან ბრძოლას. Და დღეს ესენი შემოყვავს აქ და ისა ვითომც არაფერი, ესე იგი ჩვენი ისენი არიან პარტნიორები, ზოგს მიწებს ურიგებს, ზოგს ფირმებს ახსნეინებს და ასე შემდეგ და როგორც მაშინ გწოდნეს ის დღესაც ისე გწოვენ და ეს მოგება იქ მიაქვს თავიანთ ქვეყანაში და ჩვენ დავდებთ ამ რუს ტურისტებს და უწერთ იქ იძი რაღაცა და ამის და აი ეს არის თქვენი ვაჟკაცობა? Ეს არის რომ აქაც იგივე ამბავი მოხდეს რაც უკრაინაში რომ დაადგონ ყველაფერი? Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩემი სახლის წინ ჩემი სახლის წინ დადიოდნენ 2008 წელს ტანკები, რუსული ტანკები. Პირდაპირ ჩემი ეზოს წინ დადიოდნენ.
Sofel Koemo Chalashi. Taravin ar gakceula ikidana. Da magram me goridan Kezerashvilebis, Kokagabashvilebis. Dacă Gigi Ugula, mi-a gakceva nahe, tauzero gadahne jurnaliste, ukanashi cihlebis cemit. Ai guberniz Shenobidan, dacă ia centri romari. Ai es mahsos, da ubralo, halki shvilebi daihos, ne mere Shindistan, Karaletan, Mehurekistan, da se șemde. Ai cealaltă. Ce mi-i bica shvili, fatașoris, besikotara shvili. Pirueliu este atât de bizdrus, me gamoi cu ane, sisxliani da, ce daugzale, te se, el tânde te bici cauda, ce mi-a, agar mi-a comi, am izgar senva, cumirulă ce ești, ide samșoblu. Echva, me minde ro. Da, este ni mela pară că bine, mere samșoblu sicuaruze, este nazira lebi, maga dar ce mi simt sare ești, an dar sare pe. Ai ca mereu la pară că din nou am puni chamosul și am gom gam toată, americeli maga chinosii este mere situația vechi. Ai efteti dasturi, am isrom chamobzan da se ve, USAID is hemzvaneli, ahali, ta su titebi guicdiaru, am elc tavi gane ve tot aragat instrucțiile bi chamoitana ac sa cartoloș. USAID is America's Canon Tarabisa agent os misi isahla danishnul Helmzwaneli John Penelli anti-American propaganda sehmaureba. Penelli's ganshade bit mascera romotne bidan vitom tasuli deputate bisperal de bebi argamu hatav sazugado bis real urgansko basadamuki de bulebas. USAID is directori im proiect epsatsa paseps from lepits America's Sherte Bustate bism harta cerit sakatoloshi horcil deba da sahalhudam solis archevis proceses saubrups. Tatia totonama muismina Penelli's ganshade bebi tatia rogoria USAID is pasuhi. Reacționează pisant și da salut pralte pepse. John Penelis pasuhi ari saliam capio da birda perise ulgistan interviu și USAID is Caucasis misis Helmzwaneli zaliam vtsolat sau brobsant ida sau brob propaganda se dais birda pira ambobs rom imas rasat umbraule sobis deputata bi ahla ketebe nesaris birda pira americi sherta bulistate bis rolis da musha obis et guarat it husnish niskoș da enebis stelo barat Penelis azrit heci ne agam degeba sazoga doebis kanc obas vina idan misit kmit americi selci zaliam vshira datis regione pshida sazoga doeba și aris muskoet Trat proda savori gans obebi, vreau să obiște putate biscans, ha de bebi, că pierd apirari, s-a misat în acum de coda es, pierd apirem sa hureba sa zoga doi bașic ideu propolarizației ca hureba. Randeni metristi în peneli a se veșehta. Parlament este hamș domares, șalva papuașul stat ideal batobit, hamșe hodraze certertit am cu anisak itri, ostore de santi, da savori propaganda vine ai dan, am drum de ce în șalva papuașul iscan arguina haus ramim capio gamici, n-am umbrale să obiște putate bismimert. We have 30 years of very strong Impulse rodesats Amerikis Shertebul Shtatebsa da Sakartvelos shoris tanamshromlobis 30 tslis tavi aghinishneba. Chveni elchi regionebshi ganxortsielebuli vizitebis dros klavatsis me Sakartvelos mosakhleobisgan dasavluri kurtsis mkhardamjer ganxadebebs. Ase rom tsalkeuli deputatebis ganxadebebi da Amerikis rolis echkvesh daqeneba etsina aghdegeba imas rasats visment da mzgavsi ganxadebebi samtsukharo sazugadoebis met polarizatsias itsvebs. Chveni tanamshromlobi davekhmaret akhali sasavlo programis sheknas daqebiti skolebis ასევე დავეხმარით მოსამართლეთა გადამზადებას, ხელი შეუწყოთ უფრო მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილების შექმნას. დავეხმარეთ ფერმერებსა და სხვადასხვა მეწარმეებს, რათა ევროკავშირში ექსპორტის სტანდარტები დააკმაყოფილონ. შესრულებული სამუშაოების შესახებ ინფორმაცია საჯაროდ ხელმისაწვდომია, თუმცა სამწუხაროა, რომ ის მუდმივი თავდასხმების სამიზნეა. ჩვენ აქ რეალურად იმიტომ ვართ, რომ ქართველ ხალხს დავეხმაროთ და გვესმის, რომ მათაც სურთ ჩვენი პარტნიორობა. Ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც USAID-ის კავკასიის მისიის ხელმძღვანელი. აი ხა, მართლა აი უყურეთ, აი ეს ამერიკა USAID-ი არის აშშ საერთაშორისო განვითარების სააგენტო და ამერიკის მთავრობის ორგანიზაცია, ჩემო მეგობრებო. ეს არის ოფიციალური ამერიკის ერთ-ერთი გარკვეული სახელმწიფო შტოს წარმომადგენელი, ჩამობძანდა აქა და როგორ ბედავთო თქვენო რაღაცას აქ ჩვენო არ ხედავთო, არ დამნახავი არ ახართო ჩვენი გაკეთებული საქმე. ერთი მაინტერესებს ამათი რომელიმე ფერმერული ორგანიზაცია რაღაცა დაფინანსებული, რამე სოფლის მეურნეობაში ჩადებული და განათლებაო მოსამართლები, რომელ მოსამართლებს ce la pară, copto, titiro da ucniet, imas rakuia, nica guaramia s-a martles, ro, esegi, rogorgani hile, s-a kit, romel s-a martles de la pară, copto, esegi, s-a martles, arga ușit, s-a martles, americanci, romel mat, argbi, ro, izgadat scotile, romel, romel, ganat lebaze la pară, copto, romel, ganat lebaze, im ganat lebis peroșiro, chadet, udidesi, nahmebi, rom baușep, s-a stavlit, imas rom, arasa sexualuri orientația, amoiret, dedaena, amoiret, sacar.
საქართველოს ისტორია და ყველაფერი, ესე იგი გაღწილების შემოტანის ცდელობები გაქვთ თქვენ განათლების სისტემაში. და ეს ხალხი ლაპარაკობს, რომ ომბუდსმენის არჩევასთან დაკავშირებით თუ რაღაცა არ მოგწონსო ჩვენო. ესე იგი, მე ვერ გავიგე, ვინ არის ეს ხალხი საერთოდ, რა უნდა, რატო შემოგვეჩვენენ ასე რადამ 6 მილიარდიო და აგერ იმ ხალხის ძალამ დადო ის გარკვეულწილად ის მონაცემები, რომ თურმე 3 მილიონი ნახევარია და ისიც კიდე ფინანსები მიდის მაგათ ისე მეხუთე კოლონაზე. აი გაუგონარი რაღაცა ხდება, გაუგონარი რაღაცა ხდება და მე მინდა ერთი რამე ვთქვა რა. ესენი არც უნდა მიიღოს პარლამენტის თავმჯდომარე. ჩამოვიდეს და შეხვდეს იმ დაცებს და იმ NGO სექტორს. არ უნდა მივიღოთ საერთოდ ეს ხალხი. იმიტომ რომ არანაირ დახმარებას ეგენი არ გვიწევენ. და თუ რამეს გვიწევენ, ისევ ჩვენი ქვეყნის საზიანოთ აკეთებენ ამ ყველაფერს. აი როგორ გაძლიერდა, აი მე წვილი არ ამირჩევია დღევანდელი გადაცემის ამ თავარ კუთხე. როგორც კი ეს ამერიკის მაღალჩინოსანი ბონი ჩამოვიდა საქართველოში, იმ წუთასვე აი აირია სიტუაცია ქვეყანაში. სამ დღეში ერთი აქცია იქ პარლამენტთან, აგერ იუსაიდის ჩამოსვლა, ეს ტრანსპარანტების გამოკვრა მთელ ქუჩებში, მე ამათ დაძაბა სიტუაციის, მეტი კი არაფერი არის საჭირო, ჯერ 3 დღეა გასული. და კიდე წინ რამდენი დღეა თქვენ თვითონ კარგად ხედავთ რა იქნება, როგორ იქნება, აი დავინახავთ ამ ყველა. გაუგონარი რაღაცა ხდება, გაუგონარი რაღაცა ხდება, ჩემო მეგობრებო და მე ვფიქრობ, რომ ამას უნდა მიეცეს იმას, რასაც ლაპარაკობს ის ხალხის ძალა, ის გაერთიანება, რომელიც გამოვიდა ის დეპუტატები იქიდან 20-ებიდან, აი ეს იგივე პოზიცია უნდა დააფიქსიროს უკვე ქართულმა 20-ებმა. ყელში ამოვიდა უკვე ამათი მარაზმატიკული პოლიტიკა. უკრაინას ხო დაეხმარენ აგერ? ზელენსკი რო გამოჩნდა ტრაქტორებთან ერთად და ვითომ ტრაქტორები უშველის, ეხლა იმ გადამწვა გადაბუგულ უკრაინას. და შეშფოთება, აღშფოთებები და ხო გაწირეს, ხო დააგრიეს უკრაინა, ხო ჩამოაქციეს ის ქვეყანა. ეხლა აქ ჩამოდიან და ჩვენ უნდა ჩამოგვაქციოთ თურმე. აი ამ USAID-ის ხელმძღვანელს, ამერიკის მთავრობის ორგანიზაციას. აი მე არ ვიცი ბატონო ვაჟა, რა დავაშავეთ ასეთი, აი ესეთი, აი რაღაცა მელა რო შეეჩვევა და ტურა იმას, საკ რაღაცა იმას, აი ისი შემოგვეჩივნენ ესენი რა და არ ვიცი, აგვაოხრეს, აგვაციოკეს, არ ვიცი, საქართველოსში ყოფილა ლეკების შემოსევა, თურქების შემოსევა, არაბების შემოსევა, მონღოლების შემოსევა, მაგრამ აი ეს ამერიკელების შემოსევა ზე საშინდელება არაფერი არ ყოფილა, კაცო, რა უბედურება. ისინი ხმალით მაინც მოდიოდნენ და ვებძოდით და უსწორდებოდით კიდევაც და ესენი მოდიან ესე კისკის ლამაზად ის ამერიკის ელჩი იქ იმღერებს, იცეკვებს და თან როგორ იმაშება. ნახეთ რა ილაპარაკა ახლა ამანო, ჩვენო განწყობილებები შევისწავლეთო. ესე იგი ეს უკვე პრეზიდენტის ფუნქცია აქვს ამ კელიდე და ის რო დადისო რეგიონებშიო, იქო სულ სხვა განწყობილებები. ხედავთ თქვენ, ესე იგი ესენი უკვე პირდაპირ უკვე აღიარა USAID-მა, რომ ესო ჩვენო უკვე დავნიშნეთო ხელისუფლად, იმიტომ რომ ეს თურმე ზომავს საქართველოში რა განწყობილებებია. ხედავთ თქვენ ეს კელიდე დაგდანი იქ სვანურს რო ცეკვავს და ფელამუშ და იქ რო ამოუსვებს იმ ჩურჩხელას და თურმე ამითი ზომავს საქართველოსი განწყობილებებს. ხედავთ, ერთი ჩამოვიდნენ, ერთი აკადა, ერთი ნახოთ რა განწყობილებები არის ერთი რა. გაუგონარი რაღაცეები, არ ვიცი რა. კიდევ ერთხელ მინდა რომ გავიმეორო, ჩვენ ვართ კოლონია ამერიკის შეერთებული შტატების და ამ კოლონიური უღლიდან უნდა დავიხსნათ თავი. ამიტომ ხელისუფლებას მართებს გამბედაობა. მე მივესალმები ამ ხალხის ძალის ამ განცხადებას, აბსოლუტურად სწორი განცხადებაა და აბსოლუტურად უნდა გავემიჯნოთ ჩვენ ასეთ პოლიტიკას. იმიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამერიკის დამოკიდებულება ჩვენთან, მისი პოლიტიკა ჩვენდამი ძალიან გავს 50-იანი 60-იანი წლების ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკას ბატისტას რეჟიმის დროს კუბისადმი. აი ზუსტად ანალოგიურად, ეხლა რო ლაპარაკობს, რომ სოფლის მეურნეობას დაвихმარეთ და განათლებას დაвихმარეთ, რა დაეხმარნენ განათლებას, რომ შემოაქვთ იმაში, რა ქვია, საბავშვო ბაღებში და სკოლებში ბავშვთა და მოსწავლეთა სექსუალური აღზრდა, რომ ესე იგი კარგად გაიყვანოს მომავალი თაობა, ის რომ მთლიანად განათლების სისტემა დანგრეულია, ის რომ რომელ მეწარმეებს დაეხმარნენ 30 წელიაო ჩვენი მეგობრობის 30 წელია რა მეწარმეებს დაეხმარნენ. საქართველოს მრეწველობა განადგურდა ამ 30 წლის განმავლობაში. აყვავებული მრეწველობა დავემახსოვროთ, რომ ყოველთვის მძიმე მრეწველობა იყო ეს, მეტალურგია იყო თუ მანქანათმშენებლობა იყო თუ მსუბუქი მრეწველობა იყო, საქართველოს ყველა კუთხით წარმოება მუშაობდა. დღეს არაფერი არ ამუშავებს. რის მრეწველობას დაეხმარნენ?
სოფლის მეურნეობა, როცა აყვავებული იყო ციტრუსები, აქედან მთელ საბჭოთა კავშირში გადიოდა ჩვენი მეხილეობის პროდუქტები, მთელ საბჭოთა კავშირში გადიოდა იმ დროინდელი და ევროპის ქვეყნებში. დღეს ესე იგი ჩვენი ხალხი მიდის და თურქეთის პლანტაციებში მუშაობს, რომ რამენაირად თავი ირჩინონ და გროშები აიღონ იქა. ამაზეა ლაპარაკი, რომ ორი ჩაის ბუჩქი აღარ დარჩა დასავლეთ საქართველოში, ან მართლაც ედებში და წალკოტში გაგვიუკაცრიელეს მთელი ქართლის მინდვრები და ისინი სამწყავი სისტემა აღარ არის და ეს არა, რის ფერმერული მეურნეობები გააკეთეს. 30 წელია თვალწინ ხედავთ საქართველოს ნგრევას, ეკონომიკის ნგრევას, საქართველოს დემოგრაფიული სიტუაციის გაუარესებას, საქართველოს განათლების სისტემის ნგრევას, საქართველოს კულტურის სახელმწიფო პოლიტიკის ანტიქართულ ხასიათს. Სწორედ ამ დასავლეთის ამერიკის შეერთებული შტატების ინსტრუქციების თანახმად. Ვერც ერთ სფეროს ვერ დამისახელებ, რომ წინ წავიდა პირიქი. ქვეყანა ყველანაირად არის ჩამორჩენილი. ის რომ რომელიმე სპორტსმენი გამოიმართოს, ეს იმის ვაჟკაცობის დამსახურება და მისი გენეტიკის დამსახურება და არა იმის, რომ ამერიკა ეხმარებოდა. ამერიკამ დაგწია უკან. ეს იყო უდიდესი შეცდომა, როდესაც ჩვენ გავშალეთ ეს ყველაფერი და გადავიქეცით კოლონიათ ამერიკის შეერთებული შტატების. აი ამან დაღუპა ეს ქვეყანა და მოიყვანა ამ დეგრადაციამდე. გასაგები, მე მახსოვს, ეხლა მე ოზურგეთში ვარ, სოფელი ჭანიეთში და ესე იგი ოზურგეთში იყო უამრავი ჩაის ფაბრიკები და ეს შემოიყვანეს მარტინ ბაუერი, გაანადგურეს მთლიანად ეს უნიკალური ჩაის კულტურა, რომელიც მთელ საბჭოთა კავშირს, მთელ საბჭოთა აი ამ რესპუბლიკებს ამარაგებდა. გაანადგურეს, აი მარტინ ბაუერმა, ესეც აი გეგმის ნაწილი იყო. და რა ვიცი, ყველგან ყველაფერი განადგურდა. იქ მახსოვს ამ იდიოტმა სააკაშვილმა პიონერის სიმინდები რო შემოიტანა გემოდიცირებული და ეს დარგეთო, ეს იმას ქეითო, მოიყვანეთო მთელი ქვეყანა, ესე იგი ნატურალურ, ესე იგი პროდუქტებზე არის ორიენტირებული და ჩვენ გემოდიცირებული რაღაცა პიონერის ჯიში სიმინდები უნდა დაგვერგო, ფული გადაიხადეს და კაცში არ დაურგია მე ეს ყველაფერი. ეხლა ჩვენ სარეკლამო ჭრა თემას უკვე ტელემაყურებლებო არ გადართოთ, დარჩით ტელეკომპანია სეზონზე, მალე დაგიბრუნდებით. აქცია Happy Days-გან 50 ლარის შენაძენზე მიიღე 10%-იანი ფასდაკლება. აღმოაჩინე საყვარელი გმირები, სპორტული გასართობის ათამაშოები. Უცოცხლეთ ბავშვებს ფანტაზია, საკოლექციო მანქანები, ყველაფერი რაც ბავშვებს გაახალისებს. გაერთე საყვარელ გმირებთან. ხარისხი ჩვენი არჩევანია. სათამაშო იარაღები. გორი, გურამიშვილის ნომერი 1. გელოდებით. სათამაშოების მაღაზია Happy Day.
Telecompania sezoni წარმოგიდგენთ. Ეს უნდა იცოდე, ვინ უჭერს მხარს საქართველოსში გარყვნილებისა და სოდომიზმის პროპაგანდას. 15-მა პარტიამ და მოძრაობამ ხელი მოაწერა მემორანდუმს და საჯარო პირობა დადო, რომ LGBT თემის უფლებების გამოყენებისთვის ყველა შესაძლო პლატფორმას გამოიყენებს. იცნობდეთ საქართველოსა და ეკლესიის მტრებს. Memorandumში უკითხულობთ. Თანხდებით, რომ ჩვენს ხელთ არსებული ყველა მექანიზმის გამოყენებით, მათ შორის შესაბამისი კანონშემოქმედებითი საქმიანობითა და საპარლამენტო კონტროლის განხორციელებით, ვიბრძოლებთ საქართველოში ლესბოსელი, გეი, ბისექსუალი, ტრანსგენდერი და ქვიარ ადამიანების მიმართ არსებული დისკრიმინაციისა და ძალადობის აღმოსაფხვრელად. საქართველოს კონსტიტუციისა და ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად, დავიცავთ ყველა ადამიანის მშვიდობიანი შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებას, განურჩევლად სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობისა. Არ დაუშვებთ ჩვენი წარმომადგენლების მიერ პოლიტიკურ პროცესში სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობის ნიადაგზე სოციალური შუღლის გაღვივებასა და სიძულვილი სენის გამოყენებას. Memorandum 15-მა პოლიტიკურმა პარტიამ დაუჭირა მხარი. ესენია: ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ნიკანორ მელია. Მეზღება შესაძლებლობა მიულოცო შობის დღესასწაული თელს საქართველოს. ევროპული საქართველო, გიგა ბოკერია. სამართლიანობისთვის ეკა ბესელია. ცხოვრობ ხოლოს თავასრულებ მონასტერში. ერთიანი საქართველო, ნინო ბურჯანაძე. სტრატეგია აღმაშენებელი, გიორგი ვაშაძე. გამარჯვებული საქართველო, ირაკლი ოქროაშვილი. ლელო მამუკა ხაზარაძე. თავისუფალი დემოკრატები, თამარ კეკენაძე. პროგრესი და თავისუფლება, კახა ოქრიაშვილი. კანონი და სამართალი, თამარ ჩარკვიანი. რესპუბლიკური პარტია, ხათუნა სამნიძე. რეფორმერი, თორნიკე ჯანაშვილი. მოძრაობა დროა, ელენე ქოშტარია. გირჩი, იაგო ხვიჩია. გირჩი, მეტი თავისუფლება, ზურაბ ჯაფარიძე. საქართველო, სოდომისტების გარეშე. ესე იგი, ისე გათავხედა ზოგიერთი ადამიანი, რომელიც უკრაინაში ვითომ ბრძოლობს და რეალურად ნაიომნიკები არიან, და მე ვფიქრობ ეს ადამიანები ხშირ შემთხვევებში ზოგი კი არის მართლა რაღაცა გზნობებით წასული, მაგრამ ზოგი არის იქ არა ჩვენი ქვეყნის დასახმარებლად, ქვეყნის საზიანოდ წასული. ერთი ვიღაცა პიროვნება, ნაცმოძრაობასთან დაახლოებული ვიღაც პიროვნება, აი ამ მთელ საქართველოს გვემუქრება, თითებს გვიქნევს და მე არ ვიცი ეს კაცი საერთოდ აქრო ჩამოვა, როგორ შეიძლება ეს ყურადღების მიღმა დარჩეს სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან. კიდევ ერთხელ გეუბნებით. საქართველოს მიწასთან გავასწორებთ. თქვენთან ერთად გავასწორებთ მიწასთან. აი კატოკივით გადაგივლით ყველას. და მე ხელახლა ავაშენებთ. აბა რა აზრია ხო თქვენ უნდა გერქვათ ქართველები? და თქვენ უნდა იყოთ საქართველოს დროშით, უნდა დადიოდეთ, გინს უნდა მღეროდეთ, პასპორტებში ქართული უნდა გეწეროთ, ხო? ესე იგი, ეს ნაძირალა უნდა ჩამოათრიო აქა. ესე იგი, ეს კაცი რო საქართველოს გავასწორებთო, მართლა გაგასწორებთ აქ რო ჩამოხვალ, შენ ნაძირალა შენ. და მე გავაშენებთო, ესე იგი, მე ეს ჯერ რო შეხედავ ამას ფიზიონომიაზე, ქართულიც არ არის, მე მგონი ეს არის ქართული სახე, ამას არ აქვს. და ესე იგი გავასწორებთო იმის გამო, რომ აქ ესე იგი ჩვენ მეორე ფრონტი არ გავხსერეთ. აი ამიტომ ლაპარაკობ. ესე იგი ეს ნაძირალა ლაპარაკობს, იარაღი აიღეთ და ბრძოლა დაიწყეთო. ეს მანქურთი ესა რა. აი ეს მანქურთი და ესეთი ადამიანები ხშირად წერენ ვიდეოებს. ესე იგი მე არ ვიცი ეს ხალხი ნიკ საომრად არის წასული თუ იმასთვის, რა ქვია, TikTok-ების ჩასაწერად რა. TikTok-ებზე ხვდება ეს ვიდეოები რა. წვის მაგივრად იმას რა ქვია პოსტებს ისვრიან. ეს და კიდე ნადირაძე რო არის კიდე იქა რურუასგან რომ მიიღო ავტომობილი საჩუქრად.
წარმოგიდგენია თქვენ ხალხო, კაცი იმუქრება, რომ საქართველოსო გადაულითო ჩვენაო და მე რეო ავაშენებთო, ერთი ამათი აღშენებული არ გაიშვა მართლა. ამიტომ მე მინდა მიუმართო შესაბამის უწყებებს, რომ ეს ადამიანები აუცილებლად უნდა, ესე იგი, გატარდეს მათ მიმართ შესაბამისი ღონისძიებები, რომ ამათ მარიტალიკინონ ესე ბევრი რა. ესენი რა საქართველოსთვის მე შედალოცილო თუ მართლა ქვეყანაზე გერჩის გული. რა არიცი რომ შენი თითეული გამოსვლა აქ რომ ქვეყანას პრობლემებს ექნება. თუ რაღაცა ბძოლები გინდათ მართლა, იომეთ ხმას ნუ იღებთ მაკიდან და ქვეყანას ნუ აგდებთ საფრთხეში რა. გამოვლენ და სახალხოთ, ესე იგი, უამრავი სიუჟეტი მინახია მე რუსულ არხებზე, აი ქართველი მეომრები, აი ეს იმაშვებია, ამაშვებია და ეს თაგ, ესე იგი, ჩვენ ხელისუფლების ჩამოგდებით და ქვეყნის განადგურებით. აი მე არ ვიცი, აი რა უნდა ვთქვა ეხლა ასეთ ნაძირლებზე, ასეთ არარაობებზე, რომ საქართველოს განადგურებაზე ლაპარაკობენ და მერე საქართველოს რომ გავანადგურებთ, მერე აღვაშენებთ. აი კარგა გესმით რა ხდება ბატონო ბაჟა. არ ვიცი, კატასტროფა. ესე იგი, აი ესეთი გარეწარების აშენებული საქართველო არავის არ უნახია. ჯერ ერთი რას გვემუქრება, ვის რას ემუქრება? მე 4 შვილი მყავს, 6 შვილიშვილი. რას მემუქრება, ვერ გავიგე. აი შენზე ნაკლები კაცის მართლა ყველაფერი რა. რაღაცა ისენი ჩაუწყია რაჟოკები და ისენი და ახლა გონია რომ რაღაცა ისა რა ქვია შეუბედურო, შენ ერთი ბომბი დაეცემა და შეიძლება ვირთხასავით აი მასში იყო შემძვრალი რა. და მართლა ვისაც სისხლი და უბედურება გვინახია, იმათ ვიცით რომ აღარ შეიძლება საქართველოსში კიდე ომი და უბედურება იყოს, იმიტომ რომ გაწყდა ერი. დემოგრაფიული სიტუაცია არის კატასტროფულად ცუდი. ჯერ ერთი ამდენი მიგრაცია, 100,000-ზე მეტი კაცი უკვე წასულია, წელი არ დამთავრებულა და 100,000-ზე მეტი კაცი გაქცეულია საქართველოსთან, ძირითადად ახალგაზრდობა და საშუალო ხნის თაობა. დარჩენილები არიან პატარები და მოხუცები პენსიონერები, ხო? და კიდე ესე იგი ომი უნდა ამას 2008 წელში ამხელას არალი მიიღო ქვეყანა 91-92 წლების 90-იანი წლების მერე ამ აფხაზეთ სამაჩაბლოს ომებით, შიგაომებით, ათასნაირი რევოლუცია გადატრიალებ გადმოტრიალებებით, მერე სააკაშვილის ფაშისტური რეჟიმით, რომელმაც გაიმეორა 37-იანი წლები, ქართული ფაშიზმი აჩვენა ნაციონალურმა მოძრაობამ, იმ 9 წლის განმავლობაში დაგავიწყდათ ხო? 300,000-ზე მეტი პროფესიონერი 20 კვადრატულ მეტრიან საკანში რო ისა 100 მეტი პატიმარი იყო შეყრილი, ჩაცუცგულები რო იყვნენ და ისა და მორიგეობით რო ეძინათ იმაზე. და ყოველგვარი იმის გარეშე სასამართლო გადაწყვეტილებები 99.99 მიასედი რო ყველა გამომტყუნებელი, ყველას გამომტყუნებელი განაჩენი გამოგონდა. და ეს კუბლაშვილი დღეს რო იმისავით არის ძუძუს გოჭივით გატრენილი, მაშინ იყო უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე და ბაქრაძე ბწყებ-ბწყელ სიტყვებს რო ისმის, ეს რობოტ თავიანი 4-5 ისა, რა ქვია, გოვიმი. ეგ იყო რო იმიდან პარლამენტიდან ამტკიცებდა და კვერს უკრავდა სააკაშვილს, როცა ის ფაშისტი გაიძახოდა ყველა ციხეში, ყველა ციხეში. აი ეს ხალხი დღეს ისე აორძინებული ბჭალებში, აქეთ და მათი ეს დამქაშები მართლაც აქეთ გვიკითხავენ იმას ლექციებს და აქეთ კატოკევით გავასწორებ საქართველოს და აღგვიპირისაგან მიწისა და ამას ვიზავ და იმას ვიზავ რა. საქართველო არის ასაშენებელი და დასამშვენებელი არა და არა თქვენაირი ნაძირალების ხელში ჩასაგდები. იმიტომ რომ ამ 9 წლით კიდე უფრო უკან დაწიეთ საქართველო. კიდე უფრო მეტი განადგურება მიანჭეთ და მართლაც სად არიან ეს ჩვენი შესაბამისი სამართლამცავი ორგანოები, როდესაც აი ესეთი გარეწრები, ესეთ შეურაცხმყოფელ განცხადებებს აკეთებენ, როდესაც ასეთ შეურაცხმყოფელ ქმედებებს აქვს ადგილი თვითონ ქვეყნის შიგნით, დედაქალაქში ასეთი უცენზურო წარწერების მოწმეები ხდებით, როდესაც აი ესეთი ანშლაგური, ანტიქართული პოლიტიკა მიმდინარეობს ქვეყანაში, არ შეიძლება ასე გაგრძელდეს მუდმივად, დაცო. სახელმწიფო უნდა სახელმწიფოს დაემსგავსოს, დედაქალაქ დედაქალაქს უნდა დაემსგავსოს და ქვეყანა ქვეყანას უნდა დაემსგავსოს. როდესაც შემოდიან აშკარა
sabotajis, ascara, areul, dareul, obis, ganscobile, ce s-a mai spus, organul, un cacre s-a tunda în mucmedul, calco. Are randa, ai, sacartul, sita, are sita, logorul, are sacartul, dau-o la dure. Ai de dva mișul, vina, razgui mucrebi, ragina. Razgui mucrebi, vapșim, hilihar, s-a ertu, gada ghișli, arambi, atsigni, în sacare, va. Cam o cauți, e rața debili, rada, achet, e mucreba, da, e mai. Era, e cartul, taus dau de prue, ca ți cartul era, i-am guardat dacă te buni cartul era. E cartul era, ricneva, s-a ertut, da. Dar s-a cartulul zganat gureba, s-a ertut. Ce rata una ce-a ertut, am ucraini somși. Era waligua cu ucraini. Ai, me, e clar, me mai interesează. E sari, anglo-saxebis, gegma, ori slauri, eri sertmaneta, daci mi-i da ce hoțui sa. Ce rata una ce-a ertut, te spatara, erti mucea cu tici obliți în hoedic cu ecana. Pirikit, una mediatorul rolul lui Tavoș, tu crezi, dați crede de sesa. Eha, mie mă interesează, ești rame, ai mie da sa scrisi, rita ta uit, ești gata se ma, minda i se ta ubrun de imsi ujec. Mie mă interesează, ideea e banere, bica cu gamocrul, ne tat filici, mi to roga sa cel de bada. Tu ki de gamocrul, ia sadari, mașini, ma meri și sa mami si sam sa hurebi, ai am banere, bis gamocrul, spis ratu arajari mebe, adamia nebsta, sa ertu zome bi, ratu arikteba, mi reburilo, ești adamia nebi, vinci, ești gaketa pasuhiako. Tânăs gamocrulia, iar așa adgat periferie, danși, muhia, și datem caz. Bine, da, bine, Rustavel este gamocrulia, gamocrulia, să ra. E ca icari, satua toalu, camere, bine, colega, colega, cu treci, satua toalu, camere, bine. Da, patrulul i-a dat despre. Ravici, mi-e veu, tu ai picat, e ca Adamian, e psaca, e bine, e bine, gamoro, situa zui, o gamocrulat, Zelenski, stat, mi-a marteva și, hoala, și hoata, hoala unde ai fost, gadați cu tine, bă, gamotanili, mi-i vire, monațiile, oba, în procesi, Mihail Apția Eti, tormet, an hoaluna gamut schades, te mi mai interesează, te ai ragadat cu tine vas gamut, se saca la cusa sa batuda. Caci, da, iskne, s-a cu jabne, erti tri, a urcute, sima și ne capezeși, imis gamul, ragața, ic, tazi pe ico, se git, gamuc, situa, ta, coba, an, da, im tazi pe și ico, zu gamuc etili. Da, e zuro, gamuc etili, iar eu, e soari, zala dobri, nișaniu. Da, amis gamuc, caci, da, ca vezi. Da, este că samartal, dar nu văd unde trebuie să nunda. E că am xalim, xalim noi cu scăzut cu tine, dar ager, este că adamiane bine, răuici me, chua centrișii, tpilișii, este că așa tragat se ușacete bine. Me, acam de roc, vin me dașjili cu gamu ați cadebne. Xacă purci, apurt cheben, turist turiste daș deve. Erti mai interesează, erti câți mai tu ai ugia, sîscri samartal bine, cu trei pasuri amazi. Cagi gheț cu da mișe săte. Este că răuici me, rachte ba xal xorari. E, sama se hla, me vici, ruama scarga, ce putaven, a ce ne ben, ai hedau, trebuie să ușuie bian, pe bere, marto probleme, vi se gue cuteba, da? Ai sari, me ore proti, marto, vi se gue, boba ce am o varde, saca. Mohte bara, ca sa garco, uli sancțiile, bă, da, garco, uli probleme, vi se gue, scoate și uli, sai ha, da, sau uli, experte, mi-ți la paracoben, ai am cola prișe, sa heb, mindaro, ai si ujet, îți gaușuat, romeli, ce heba, ai am. Omta, dacă au și rebul, garco, gamohma urebeb, zane sa interesos și ujet iari. Mă mindă rom ce mi-a tcuat, rom ce mi-a periunda gavă că tot am o mișe sa tcuatat. Imi s-a tcuat rom, helișe uțcot mis gahang zliu vasi iaragit. Mă ima zrzeu ce birom, ce e naseve unda vesa ubrot America sa tcuat. Radgan America lebi, all twist diloben, da cu ela per sa keteben o mis gahang zliu vlad. Da isini ubralot, taviant business se picroben. Ramdena dat America sa aux probleme vicinet tan, masarunda cinet izgad zliereba. Igi vestkma și izleba rusetsets. Sore damito marședio da America si interese psirom, ce e rusetan. Ebuli businessi guecetebina o țițlis gan malobași. Aset ce-mi trova și ruseti, zlier economicur zala dicțeoda, da Germania țicneboda, zlieri economicuri zala ratkmaunda. Magra mahlam telma am istoriam, Europa da asusta. Imitom rom, es eheba aram holot Germanias, teli Europa da asusta, economicurat. Ahlandeli America, zalien gaz hodeba imizgan, turasam bobda Obama, romisini arian ze sahamcipo, holo ruseti aris, holot regionul zala. Es. Espirone vari, umsculesi germanului companii, ertefti hemzgoaneli, da, es, ai germanul arse, iku amaze saubari, da, es, ca ti saubari, ai
როგორ გულისკივილით ლაპარაკობს რომ ამ ომთან დაკავშირებით ვინ ცდილობს რომ პრობლემები შექმნას, რომ ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები. Da, ce raga ucis, ha, ha, germanelebi laparakoben amas, laparakoben uke britanelebi, laparakoben amishesakheb chekhebi, frangebi, da ce esegi shig europashi mivdivart. Esegi is khalkhi im europidan, esegi eurokavshiridan, britanetma datova eurokavshiri, da kidev sva pekveqnebits ime, chven mandavaits am homoseksualistebis da bilci da esegi garqnilebis propagandistebis imashi una shevardet mandamaits ertadgilit ხალხი რომლებიც გვეუბნებიან სტრასბურგის სასამართლომ გვითხრა რომ წმინდანების გამოსახვას შეეგუეთო და ელბეკეტე დროშაო ხატად გაიხადეთო. აი ამ ევროპაში, აი ამ შიგ ევროპაში უნდა შევიდეთ. მართლა შიგ არ ვიცი მე რა, თქვენ ცოტა ნორმალურად თუ ხართ მართლა რა. Ai gaugnebuli var, ai gaugnebuli var. Ese ki qvelgan aktsiebi imarteba, qvelgan ese ki tavze emkhoba qvelaperi am evropel liderebs da chven shig evropashi mivdivart mait. Me akha enaze madgia is sitqva rats minav tkoa, magram tkven kseb patris da maqurebos da kide im televizia subtkhildebi ar minda ragatsa karkveulu sanktsirebis kvesh moqtes. Da amito me vfikrob rom ragatsa karkveulu ai zobeb ina mivigot, ai es gizhebi aria ra. Khalkhi ese ki satsargoebi gacherda. Da, ies vigața nadzira la gamodis, da, საქართველოს ulo gavanat guruto. A ies ari im, ჩვენი მებრძოლების poziția, ikro omoben, da, TikTok-ebis. Da, im, Facebook-is, klaviatura ies ro, atskapuneben. Ese ghi, ies nadzira ze, vergavi, ghi, gamodskepili, gadmovi, da, erti, manaha, magati, sangar, isa, da, sangar, ci copna, da. Da, dian, ica, imiti, ca ai mancalebze, ca ai ucrainer, calebci, albat, gula obet, da, arvici, me, da. Mă ყველაზე არ ვიძახი რა, იმ ნაცმოძრაობის იმ აქტივისტებზე ვლაპარაკობ, თორე არი ხა იქ ხალხი მართლა უამრავი ადამიანი იღუპება რა და წესით ისინიც არ უნდა წავიდნენ საქართველოს შენ მიმოქცა შვილი დასაკარგავე. ეს არ არის ჩვენი ომი, ჩემო მეგობრებო. ჩვენ კიდე წინ გველოდება ომები საქართველოს და ძალზედებობა გველოდება და ეს ხალხი აქ დაბრუნდეს ჯობია. ყველა მეწოდება იქ ვინც არის. Mara ai să dăzi rău, n-am dulat termenul sot de ba. Săcar toți ganat gure bazele opicro. Ai ce ar mai gîtgeni? Ai tragan să dăzi ba gă câte ai am umusculeșii germanului compania Trigmas problema. Volga grupi ar iesa da miani Trigmas problem. Salent snobili pirone bada businessmeni au de desi autorități ex cotașoris ma mas tel germaniași da mi sit cu sac salent de dip pasi da zala. Ძალიან ზუსტი აქცენტები, ძალიან ზუსტი ანალიზი გააკეთა. Ნახეთ, 20 წლის ეს საგარეო ეკონომიური პოლიტიკა ძალიან ლაკონურად შეაფასა, რომ ამ 20 წლის განმავლობაში ამერიკა ცდილობდა, რომ რამენაირად გერმანიასა და რუსეთს შორის ეკონომიური კავშირები დასუსტებულიყო, ზოგადად ევროპასა და რუსეთს შორის ეკონომიური კავშირები დასუსტებულიყო. America დარჩა მომგები ამ პოზიციაში, რუსეთი რა თქმა უნდა არ დასუსტდა, მაგრამ ევროპა მუდიდესი ზარალი მიიღო და ეს უკვე ჩავლილი ის არის მწუხარებით თქვა ამ კაცმა. Და ეს არის რეალობა. Და თქვა რომ იმის მაგივრად რომ ჩვენ ხელი შეუწყოთ ომის შეწყვეტას, რომ რამენაირად ცეცხლზე ნავთი არ დავასხათ და ევროპა მესროლი ვითამაშოთ. America პირიქით როს თამაშობსო. Შეაფასა America როგორც ცეცხლის გამჩაღებელი, როგორც ომის გამხანგრძლივებელი და ყველანაირად ხელშემწყობი. Აი ამაშია საქმე და ჩვენ ესე იგი მაინც და მაინც აქეთ ვისწრაფით ესე იგი და ამერიკის ინსტრუქციებით უნდა ვიხემძღვანელოთ. Და ევროკავშირის ის მამებიც არიან ამერიკის მონა მორჩილები. Უბრალოდ ამერიკის პოლიტიკის გამტარებლები ევროპაში და ჩვენ იქ მივძვრებით ეხლა, იქ მივძვრებით. Შიგ იქ მივძვრებით. Შიგ ევროპაში. Egalia. Როგორ მინდა ეხლა თქვა რაღაცა, მაგრამ ენაზე მაგია და ეხლა ძვირფას ტელემაყურებლებო, რამდენიმე წუთიანი სარეკლამო ჭრა გვექნება და არ გადართოთ დარჩით კლავ ტელეკომპანია სეზონზე და 18-ს გეტყვით რომ ეხლა ჩვენი ტრანსლირება მიდის Facebook-ის, YouTube-ის პირდაპირ ეთერში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უცხოეთი და ჩვენ გვიკავშირდება და გვეუბნება აი სადმახოთო თქვენი ტრანსლირება. My video-ზე გადის, Facebook-ზე, YouTube-ზე, პლუს ამას დაუმატოთ ის რომ უფასო ანტენები ვისაც აქვს ამარხებზეც გადის. Და სამაჩაბლოშიც გვიყურებენ და სხვათაშორის აფხაზეთში გვიყურებენ. Პენიტენციალურ უწყებებშიც გვიყურებენ. Მე მინდა ბათუმში მივესალმო ჩვენს მუდმივ მაყურებლებს.
ხელისუფლების ახლა მე ვიყავი ერთ-ერთ აი ბათუმის საჯიტახშულების დაწესებულებაში და მითხეს რომ უყოველთვის უყურებენ ტელეკომპანია სეზონს. ძალიან ბევრი ესეთი თბილი ზარები არის ასევე აი ამ ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიებიდან. ამიტომ მე მინდა ყველას მოკითხვა გადავცე და უნდა გითხრათ რომ აი ვისაც აი ყველანაირი სერვისი გვაქვს შეთავაზებული ჩვენი ერთგული მაყურებლისათვის. ერთადერთი სიცოცხლე გაგვიმწარა ამ სილკნეტმა. არ ვიცი, იქ არის ალბათ ამერიკის შეერთებული შტატების რაღაცა გარკვეული წარმომადგენელი, რომელიც არაფრის დიდებით არ აკვთავს ჩვენ. აი ერთადერთი ვისგანაც ჩვენ პრობლემა გვექნება, აი ამ კომპანიისგანაც. ეს არის სილკნეტი. მაგრამ დადგება დრო, რომ ეგერიც მიიღებენ გადაწყვეტილებას, თუ რა პასუხს აგებენ იმისათვის. მე ხა იმედი მაქვს, რომ რაღაცა გარკვეული და ცვლილებები მოხდება ამ მიმართულებითაც. ეხა კი შევისვენოთ. Акция Happy Days Can. 50 ლარის შენაძენზე მიიღე 10%-იანი ფასდაკლება. აღმოაჩინე საყვარელი გმირები. სპორტული გასართობის ათამაშოები. დაუცოცხლეთ ბავშვებს ფანტაზია, საკოლექციო მანქანები, ყველაფერი რაც ბავშვებს გაახალისებს. გაერთე საყვარელ გმირებთან. ხარისხი ჩვენი არჩევანია. სათამაშო იარაღები. გორი, გურამიშვილის ნომერი 1. გელოდებით. სათამაშოების მაღაზია Happy Day.
Tiah, მეგობრებო, ძალიან ესეთი საყურადღებო ინფორმაციები ვრცელდება. ხუჩაბა შედგება შეხვედრა ერდოღანსა და პუტინს შორის და ალბათ აქ რუსეთ-უკრაინის ომის გარდა იქნება სხვა თემები, საინტერესო თემები და მე ძალიან მეშინია, რომ როგორც პუტინმა მწვანე შუქი აუნთო იმას, რომ ყარაბახი მთლიანად შესულიყო აზერბაიჯანის დაქვემდებარებაში. აი ხა ესეთი წარწერები რო არის მიმოფენილი ეს მთელი თბილისი და აქ რუს ტურისტებზე რო ნადირობა არის. არ თქვა სამკაცმა რომ აი აჭარასთან მიმართებაში თქვენთვის მიფეშკაშიაო და რაზეც ოცნებობს პუტინი. დღეს პუტინს ძალიან უჭირს, რუსეთს უჭირს, ამიტომ მას მისთვის ძალიან სასიცოცხლოდ აუცილებელია თურქეთთან კონდეს ეხლა კარგი ურთიერთობა და არ გაიწიროს ჩვენი ტერიტორიები. აი ეს არის ძალიან საშიში. და იმისათვის რომ ეს არ მოხდეს, ამიტომ არის რომ დღედაღამე ვლაპარაკობთ რომ დავიწყოთ დიალოგი რუსეთთან. დავიწყოთ დიალოგი რუსეთთან, იმიტომ რომ ჩვენ ვიღაცას გონია რომ მარტო აქ აფხაზეთი და სამაჩაბლოს თემა თლიანად ქვეყნის დაკარგვაა შეიძლება მოხდეს. თუკი ჩვენ არ გვექნება კონტაქტი რუსეთთან, ვინმე ავიწყდებ ამ უციგნურებს მინდა მივმართო ამ ისტორიის არცოდნებს. აი კითხეთ, გადაშალეთ ისტორია. როგორც საკუთარ ყურებს ისე ვერ უყურებდით, ალბათ ვერ დაინახავდით როგორც ტერიტორიები რომლებიც ჩვენ გვაქვს დღეს. ვინმეს გონია რომ საქართველო დაიბრუნებდა აჭარა გურიას და ჯავახეთს, რომ არა ის რუსი ჯარისკაცები რომლებიც ომობდნენ ამ რუსეთ-თურქეთის ომის დროს. აი გაუგონარი რაღაცა ხდება, მაგრამ რაზე უნდა ვილაპარაკო ხალხო, ტელევიზორში გამოდის ხალხი და ესე იგი ისეთ რამებს აცხადებს, ძნელი ამ ყველაფერს რაღაცა ცოტა საღითვალით უყურო და არ გაგეციოს რა. ხელ სააკაშოს რაც შეხება. ის დღეს არის პატარა, დასველებული, გაპუტული ციცილა. დედი. აი ეს ხალხი ამ ხალხზე ამ გაპუტული ციცილის ისინი რა ქვია სექტანტები, რომლებსაც ლობირებს ამერიკის შეერთებული შტატები, აი ამ გაპუტული ციცილის ციცილას შეურიგდითო და ამ გაპუტულ ციცილის ორგანიზაციასთანო იყავითო კოორდინაციაში. აი ამას გვეუბნება ჩვენი ამერიკელი მეგობრები. გესმით ბატონობაში რა, გაპუტულ ციცილასთან დაბეგობრდითო, გესმით? გაუგონარი რაღაცები ხდება, არ ვიცი რა. აი არ ვიცი, აი სხვათა შორის ეხლა ისეთი გაპუტული ციცილა შესაწვავთაც არ ვარ გაწარმოდგენ. მართლა გაპუტული ციცილები ესენი რა გვანან ეს ქათმები. ისე ერთინამე ციხე აჭკვიანებს, მე მგონი ზოგიერთებს. გვარამიას თუ უსმენდი დღეს როგორი აი დინჯათ იმ სამ სიტყვაში რომ კანალიზაცია უფეთქდებოდა პირში და იგინებოდა, როგორ დინჯათ ლაპარაკობს, როგორ კონსტრუქციულად. ისე არგო წამალმა რა. გესმით? და მე მგონი აი იქ უნდა გადაინაცვლოს ხებაც და უკვე სხვანაირად აჭიკჭიკდებიან რა. აი ვიღაც ვიღაცები რომლებიც აქ კიდე დესტრუქციულ ელემენტები ყავს. იქ გაიპუტები. იქ გაიპუტები. ყარამია ისედაც გაპუტული იყო, მაგრამ ეკობა იქ სად გაიპუტა და ამაზეა საუბარი, რომ იქიდან ძირითადად ეთხმას არამ და ხათაშორის ლაპარაკობს, რომ რაღაცა ციხეშიო მე აქ უკითხულობ რაღაცაო ძალიან. არ ვიცი ხა რა კამერაშია და ვისთან არის, მაგრამ ფაქტია რომ ძალიან ბედნიერად აგზავნებს. ფაქტია რომ ესე იგი დიალოგი არის აუცილებელი რუსეთთან, სანამ კიდე არის არსებობს დრო. ჩვენ მინდა რომ ხელისუფლებას მიმართო, რომ საზოგადოების აზრი არის სწორედ იქითკენ მიმართული, რომ ხელისუფლება აწარმოოს მოლაპარაკებები რუსეთთან, დიალოგი რუსეთთან, დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენა, ეკონომიკური ურთიერთობების განმტკიცება და გაასმაგება. იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელია ჩვენი არსებობა. ეს არის რეალობა. ჩვენ ნუგდებთ ყურს დასავლეთს, მათ ინსტრუქციებს. მათთვის რუსეთი არის მოწინააღმდეგე, მათთვის მართლმადიდებლობა არის მიუღებელი და მათთვის ანგლოსაქსებისთვის მიდის გეგმა სლავური სახელმწიფოების დასუსტებისა, განადგურებისა. ამიტომ ნუავყვებით ჩვენ ამ გეგმას, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მართლმადიდებელი ქვეყანა, რომელიც საუკუნების მანძილზე იყო და იქნება მეზობელი რუსული იმპერიისა. ამიტომაც ნუ გვექნება ეს კონფრონტაციული დამოკიდებულება, ეს კარგს არაფერს მოუტანს საქართველოს. იმიტომ რომ თუ გავიხსენებთ, ეხლა მე მინდა იწერან ისტორია ახსენა ნიკოლოზმა. როდესაც საქართველოში შემოვიდა შაჰაბასი 1614-1620 წლების აწიოკება აოხრების დროს კახეთიდან,
და კახეთის მიწები დაიცალა მოსახლეობისგან, რა დაიწყეს იმათ, რა ქვია, ირანელებმა და ოსმალებმა. თურქმალური ლეზგინური ტომების ჩამოსახლება, ელის ტომების ჩამოსახლება ქართულ სოფლებში. ამაზე სხვათაშორის პიეტრო დელავალე წერს, როცა ამაზე ესაუბრება გულის ტკივილით გიორგი სააკაძე. ეს უახლესი მასალა ვატიკანის არქივი, რომელიც ჩემ წიგნში შევიტანე, 1658 წელს გამოცემული წიგნია, სხვათაშორის ლუდოვიკო მეცამეტის ბეჭდით არის დაღდასმული ეს წიგნი. მისი პრივილეგიით გამოიცა, ევროპა იყო დაინტერესებული, რომ ყურადღებას ამახვილებდნენ, რომ ქრისტიანულ სახელმწიფოში შემოდიან მაჰმადიანები და სახლდებიან მასობრივად და გაუფრთხილდეთ ქრისტიანთა მიწებს. ეხლა აღარ უფრთხილდებით სამწუხაროდ მიდის ქვეყანაში საქმეები, მაგრამ აი წარმოიდგინეთ, რომ მე-17 საუკუნეში უდიდესი საშიშროების წინაშე დადგა საქართველო ამ ქვეყნებისგან, ამ მაჰმადიანური ქვეყნებისგან. და ერთადერთი შემაკავებელი ზოლი სწორედ იყო ჩვენი მეზობელი რუსეთი. დღესაც იგივე სიტუაციაა. არ გეგონოთ, რომ გეოპოლიტიკური მდებარეობა საქართველოს შეიცვალა, ან კავკასიონის ქედი მოტრიალდა აქეთ, ან შავი ზღვა და კასპიის ზღვა აღარ არსებობს ჩვენს მარჯვნივ თუ მარცხენა მხარეს. ამიტომაც ცოტა ყურად ვიღოთ ეს ყველაფერი და მე მინდა კიდევ ერთხელ ხელისუფლებას ვუთხრა, რომ ჩვენი გეზი, საგარეო პოლიტიკური გეზი უნდა იყოს დიალოგი რუსეთთან და ხოლო ქვეყნის მოწყობის სქემა იყოს ნეიტრალიტეტი. ნეიტრალური სახელმწიფო იყოს საქართველო, მაგრამ კონდეს კეთილ მეზობლური ურთიერთობა რუსეთთან, დიალოგი რუსეთთან და აბსოლუტურად კავშირების გაღრმავება. სხვა გამოსავალი არ არის. ჩვენ ვერ დავებრუნებთ ვენანაირად ასეთი პოლიტიკით, რასაც დასავლეთი კარნახობს შეშფოთებებით და რაღაცა მარტო ჟენევის ფორმატით აფხაზეთს და სამაჩაბლოს. გამორიცხულია ეს ყველაფერი. გამორიცხულია, რომ ვინმე იფიქროს იმაზე, რომ ნატოელი ჯარისკაცი ან ევროპიდან წამოსული ჯარისკაცთა მთელი არმიები ჩვენთვის იბრძოლებენ სოხუმთან, ცხინვალთან, ზნაურთან და ასე შემდეგ. გამორიცხულია. ეს არის დიდი სატყუარა და ამდენი ხანია, 30 წელია ქართველ ხალხს ატყუებენ ამისთვის. ამ სატყუარათი ტყუილია. ჩვენ დავკარგეთ ჩვენი ტერიტორიები, ჩვენი ისტორიული მიწა-წყალი და ეს ჩვენი უგუნური პოლიტიკის შედეგია. შედეგია იმისა, რომ ჩვენ გამოვედით რუსეთის სტრატეგიული ზონიდან. ამდენი ხანია, ესე იგი, გიცხადებს რუსეთო, არა ნატოს. რატო დაიწყო უკრაინაში ომი? დაიწყო იმიტომ, რომ ნატო შეიარაღების ბაზების განლაგებას აპირებდა შეერთებული შტატები და დასავლეთი უკრაინაში და დაიწყო რუსეთმა ომი. ჩვენ ისევ ცეცხს ვეთამაშებით. რა გვინდა ხალხო? 45 მილიონი უკრაინა, 22 მილიონი აღარ არის დარჩენილი ცით. და რაც არის დარჩენილი ცით, განადგურებულია და მიწასთან არის გასწორებული. რის გაჭირვებაზე ვლაპარაკობთ რუსეთს და რის იმაზე, რა ქვია, რომ აი დაიშლება და ჩამოიშლება. უკრაინა აღარ არსებობს ფაქტიურად. ნახეთ რეალური სურათები ხარკოვის, სხვა ქალაქების. ნახეთ რა დღეშია უკრაინის სოფლები და ისინი ინფრასტრუქტურა. და მე თქვით, ესე იგი, უბრალოდ ერთი სახლი რო აშენო, რამდენი უჯდება ადამიანს დღევანდე სიტუაციაში და დაინგრა მთელი ინფრასტრუქტურები, მთელი ელექტროსადგურები და მთელი კავშირგაბმულობის ცენტრები და ისინი, ხო? აი რა უნდა გაკეთდეს? რა უნდა გაკეთდეს იმისი ფასი, რის ფასად შეიძლება ამის აღდგენა? და ჩვენ გვინდა, რომ საქართველოში მეორე ფრონტი გაიხსნას და არიქა, ესე იგი, შევასკნეთ ამხელა იმას რუსულ იმპერიას, არა? და ჩვენი საჯიშე ბიჭები მართლა რაც არიან დარჩენილი, ისინი შევახოცოთ, არა? მე ვერ ვნახე ვერც ერთ ომში, რომ თანამდებობის პირის შვილები წასულიყვნენ და ფრონტის წინა ხაზზე ებრძოლოთ. იცი, სატელევიზიო იმის, რა ქვია, გადასაღებად კი ბატონო, დიდი სამბით ეკრანების წინ თავს მოიწონებდნენ და იყვნენ ეთქაკაში და დორბლების ხრაში, მაგრამ რეალურად ვინ იბრძოლა 2008 წელში? ვინ იბრძოლა? ან იმის წინ 90-იანი წლების მერე ვინმე იბრძოლა? გასაგებია. ბატონო ვაჟა, ეხლა მე მინდა ძალიან ესეთი სკანდალური ინფორმაცია მივაწოდო ჩვენს ერთგულ მაყურებელს, ტელეკომპანია სეზონისა. ესე იგი, ამერიკის დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა
ტასი გაბარტმა გააკეთა სკანდალური განცხადება და მე მინდა რომ მაყურებელსაც შევთავაზოთ ახლა ეს. ესე იგი ამ პიროვნებამ ეს ტასი გაბარდი გახლავთ 2013 წლიდან ამერიკის წარმომადგენელთა პალატის წევრი, დემოკრატიული ეროვნული კომიტეტის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი, ამერიკის კონგრესის წევრი და ერაყის ომის ვეტერანი. და ტელსი გაბარდი დემოკრატიულ პარტიას ესე იგი ტოვებს ოფიციალურად და მოუწოდებს თანამოაზრებს. დატოვონ ეს პარტია, რომელსაც ხელმძღვანელობს თეთრების საწინააღმდეგო რასიზმის ადამიანთა შორის დაპირისპირების, ღია საზღვრების და გლობალური ატომური კონფრონტაციის გამღვივებელი ელიტარული ხლოვა. ესე იგი წარმოგიდგენია თქვენ რა განცხადება კეთდება ახლა? დიახ, ეს არის ძალიან ესეთი საყურადღებო, დემოკრატიულ პარტიაში დაიწყო ღვევა, ბაიდენის პარტიაში დაიწყო ღვევა და ეს ერაყის ომის ვეტერანი, დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი აკეთებს ამ განცხადებას და ეს განცხადება გაშუქთა ამერიკულ მედიაშიც და ეს იმას ნიშნავს, რომ ამერიკაში დაიღალა ხალხი ბაიდენის სისულელეებით. დაიღალა იმითი, რომ ესე იგი იმ პოლიტიკამ, რომელიც აწარმოა ბაიდენმა, ჩამოშალა მთლიანად ამერიკა. იმიტომ რომ ამერიკაშიც პრობლემებია, ჩამოშალა ევროპა, გააძლიერა რუსეთი პირიქით. პირიქით რუსეთი დღეს იმ სანქციების შედეგად გაძლიერდა. აი ეს გააკეთა ყველაფერი აი ამ ლეონიდ ბრეჟნევის ძემ, იმიტომ რომ უყურებ რა ბაიდენს, ბრეჟნევი კიდევ უფრო აქტიური და კიდევ უფრო ის იყო ადეკვატური ვიდრე ეს ადამიანი, კაცო. და აქედან გამომდინარე უკვე აი ახლა მე ვფიქრობ, რომ აი ილონ მასკის განცხადება, ეს ტასი გაბარდის განცხადება, ეს არის სიგნალი იმისა, რომ ამერიკაში თავად დემოკრატიულ პარტიაში ღვივდება საკმაოდ სერიოზული განხეთქილება და ცვლილებები იქნება ალბათ. ეხლა თან არჩევნებია, ჩვენ კარგად ვიცით. თან რეალობას უყურებენ. ხო, თან ეხლა არჩევნებია და ხათაშორის ტრამპის საკმაოდ კარგ შანსებზე საუბრობენ და ჩვენ ვიცით, რომ ტრამპის მოსვლის შემთხვევაში, ტრამპის პარტიის მოსვლის შემთხვევაში მთლიანად რადიკალურად შეიძლება საგარეო პოლიტიკა იგივე რუსეთთან, იგივე ევროპასთან მიმართებაში. ტრამპი ისყო ის პიროვნება, რომელმაც უთხრა ამ ევროპელებს, როდემდე უნდა ვარჩინოთ ნატო ჩვენ, თქვენს გაიღეთ ფული და თქვენ შეინახეთ ეს ორგანიზაცია. კი, მართალია. და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ეს ტასი გაბარდის განცხადება იქნება უკვე ერთ-ერთი ნიშანდობრივი იმ გარკვეული იმ დიახ, ანუ აი ამ ფრალითი მუჭა, ესე იგი გარკვეული დაჯგუფება, რომელიც აღვივებს ამ ბირთულ ომს, რომელიც სწორედ აი იქ ფერიც არის ნახსენები, თეთრკანიანთა წინააღმდეგო და ატომური ომის და ასე შემდეგ და საზღვრების წაშლის და გლობალიზაციის პოლიტიკის გაძლიერების და ქვეყნების დაცვის. ჩვენ ლიბერალური მედია არ გააჭუკებთ. ჩვენ ვართ ის ტელეკომპანია, სხვა ტელეკომპანიებთან ერთად, რომლებიც იმ ინფორმაციას გაწვით, რომელიც დახურულია ყველა ტელესივრცეში. ცნობილი კონგრესმენი, ვიცე-პრეზიდენტი იყო ამ დიდი გაერთიანების, ეს უბრალოდ თანამდებობა არ არის, ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს ხელწამოსაკრავი კონგრესმენი არ არის და ვეტერანი ამ ერაყის ომის, ეს არ არის პატარა ფიგურა. და ეს არის მხილება პირდაპირ და თან მოწოდება, წარმოიდგინეთ, მოუწოდებს თავის პარტიის წევრებს დატოვეთ დემოკრატიული პარტია, რა, რომელიც დატოვებენ კიდევაც ახლა. აი აი ბევრი დატოვებს. ეს არის მართლაც სკანდალური განცხადება. რა თქმა უნდა, ეს კარგი სხვა ნაცების ტელევიზიებმა არა, მაგრამ საზოგადოებრივმა არხმა მაინც უნდა აღწეროს. ჩვენ ისე გვიყურებენ, ისე სიმართლე რომ გითხრა, ფაქტჩეკერები და ეს მითების დეტექტორებმა, ხო, რა ვიცი, ჩემზე ფული მილიონები ჩოვა და ეს სამთავრობო არხებიც გვიყურებენ და იმედია რომ გაითვალისწინებენ ამ ყველაფერს და ეხლა მე მინდა რომ კიდევ რამდენიმე წუთით სარეკლამო ჭრაზე გავიდეთ ჩემო მეგობრებო და შემდგომ დაგიბრუნდებით აუცილებლად, არ გადართოთ, კიდევ ბევრ საინტერესო სიახლეს მოგაწვდით ჩვენი ტელეეთერებიდან. აქცია Happy Days-ისგან 50 ლარის შენაძენზე მიიღე 10%-იანი ფასდაკლება. აღმოაჩინე საყვარელი გმირები, სპორტული გასართობის ათამაშოვები. დაუცოცხლეთ ბავშვებს ფანტაზია, საკოლექციო მანქანები, ყველაფერი რაც ბავშვებს გაახალისებს. გაერთე საყვარელ გმირებთან.
ხარიცხი ჩვენი არჩევანია. სათამაშო იარაღები. გორი, გურამიშვილის ნომერი 1. გელოდებით. სათამაშოების მაღაზია Happy Day. ვცელდება ასევე ინფორმაცია, არ ვიცი რამდენად მართალია ეს ნაცარხები გადმოცემენ, რომ მელიტოპოლში რუსების სამხედრო ბაზა დაიბომბა. არ ვიცი რამდენად მართალია ეს გადასამოწმებელია ეს ინფორმაცია, მაგრამ ერთი ფაქტია, რომ აი გუშინდელი დღის შემდგომ ისეთი მძლავრიერი შემიიტანა რუსეთმა უკრაინაზე, რომ ფაქტობრივად პარალიზებულია მთელი უკრაინა. საელჩოებმა დაიწყეს დატოვება და მოწოდებები, რომ დატოვონ თავიანთმა აი ამ დიპკორპუსმა კიევი. სურსათი გაქრა პროდუქტები, გაქრა დახლებიდან. ანუ ის ობიექტები, საიდანაც მოდიოდა ელექტროენერგია, მთლიანად ესე იგი პარალიზებული არის, იმიტომ რომ დაბომბილია ეს ობიექტები. დაბომბილია საწყობები, დაბომბილია ის ობიექტები, საიდანაც დიდი ეჭვები არსებობდა, რომ იქ მიდიოდა და მომზადება საბრძოლო გარკვეული ნივთიერებების ტყვიაწამლის. დაბომბილია ასევე ფორტიფიკაციული ნაგებობები. და ეს იმ ფონზე, როდესაც შეშფოთება და აღშფოთებებს აკეთებს ევროპა და ეს ვიღაცა ნაძირლები კიდე აქ თბილისში ცეცხლს, ესე იგი აქციებს ატარებენ, რომ საქართველოს უნდა ჩაერთოს ამომში. ესე იგი ვიღაცას უნდა, რომ ამდამაიც ეს ქვეყანა აოხდეს. ესე იგი ვითომ ჩვენ იმაზე იყოს გადასაწყვეტი. ესე იგი საქართველო თუ ჩაერთვება, აი მაშინ გადაწყდება ამ ომის ხერხემალი და ბედი რა. ესე იგი რა, ამათი მოკლე ჭკუით რა, გაგიშდები რა, არ ვიცი, აი ქვაქვაზე არ დატოვეს უკრაინაში. და მე ეს ზელენსკი გუში გამოვიდა რაღაცა, ესე იგი ტრაქტორის ფონზე, და ჩვენ რომ აიც აღვადგენთ ამ ქვეყანასო 700 მილიონი თუ 800 მილიონი მარტო ერთი ქალაქის დაბომბვის შედეგად იყო ზარალი. და ისი ამდგენი ხარ, შედალოცვილო, ვინ უნდა აღადგინოს? ახლა ამას გონია, რომ ევროპელები დაეხმარებიან საწარმოები, რომ გაჩა, აი ახლა ვინ დაეხმარება? ჯერ რადარჩება უკრაინას ამ ომის შედეგად, ეგ ცალკე საუბრის თემა, მაგრამ ვინ დაეხმარება ამათ ქალაქების აღდგენაში, მაინტერესებს? ტყვია წამალიენანებად რომისცენ და დიდი ჯაბაასია ამაზე. და ეხლა თურმე ქალაქების აღდგენაზე მოიკლავს თავს ეხლა ფრანგები, იტალიელები და ამერიკელები რა. კლოუნი ეხლა, ნუ წარმოგიდგენიათ, რომ ის უკრაინელები, რომლებიც გაიქცნენ თავის სამშობლოდან, უკან დაბრუნდებიან, რომ ეს დანგრეული ქალაქები აშენონ? აი წარმოგიდგენიათ, როცა ყოველთვის იქნება იმის შიში, რომ ესე იგი რუსეთთან ეს კონფრონტაციული ურთიერთობა საკმაოდ დიდხანს გაგრძელდებოდა, ესე მალე არ დამთავრდება. ჩვენ ვართ მესამე მსოფლიო ომის დასაწყისის წინაშე. ეს არ არის რეალური აზრი და ვხედავთ, რომ დასავლეთით ამერიკის შეერთებული შტატები კიდე უფრო აღვივებს ამ სიტუაციას. და აი როცა ეს დაინახა იმ ქალბატონმა ტასიკა ბარდიმ, აი სწორედ ამიტომ გააკეთა ამ დემოკრატიული პარტიიდან კონგრესმა, ყოფილი დემოკრატიული პარტიის წევრმა კონგრესმენმა ესეთი მკაცრი განცხადება და მხილება იმ ძალებისა, იმ ბოროტი ძალებისა, რომლებსაც სურს სწორედ ბირთული ომი, რომელსაც კაცობრიობის დაღუპვა სურს, რომლებიც თვით თეთრკანიანი რასის წინამდეგ არის მათი ქმედებებით მიმართული და რომლებიც ქვეყნებს შორის საზღვრების წაშლის გლობალურ პოლიტიკას ეწევიან.
ეს ხო ღია განცხადება ამ ცნობილი პოლიტიკოსისა და კონგრესმენის ამერიკის შეერთებული შტატებიდან. და ეს ყურად საღებია და ჩვენ ხედავთ აი ამ შედეგებს, რომელიც უკრაინაში მიწ რისი აღმდგენია ისა ზელენსკი, ეს ტაკი მასხარა კლოუნი. ჩვენ ვიცით მისი ბიოგრაფია, როგორ მოვიდა, ეს არის აი მეუფე სპირიდონმა სწორად ბრძანა სოდომისტი, გარყვნილების პროპაგანდას ეწეოდა მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე. ნახეთ ის ვიდეოები, რომელიც გავრცელებულია სოციალურ ქსელში, ჯერ როგორ დასცინის ქართველობა საქართველოს ქართული დროში თხელში დამცინავად, რომ აცანცარებს აკეთიკით, და მერე ნახევრად შიშველი, რა ქვია, სოდომისებთან ერთად ამ ამაზრზენ სექსუალურ ცეკვას, როგორ გთავაზობს შიშველი თავისი უკანალის ჩვენები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ესენი ნახეთ, აი ეს კაცია დღეს უკრაინის პრეზიდენტი, ეს ტაკი მასხარა, რომელმაც გაწირა ფაქტიურად მთელი ერი, რის აღმდგენია, რომელმაც მილიარდები შოვა ამ ომის შედეგად და რომელმაც მიწასთან დასცა და გაანადგურა ეს ქვეყანა. რა აღადგენს ამ ქალაქებს? მიწასთან არის გასწორებული მთელი ქალაქები, ხარკოვი თუ სხვა ქალაქები და გუში მთელი ლვოვი და ისი ბომბებოდა, ეს ულამაზესი ქალაქები და ისინი, ხო? ულამაზესი არქიტექტურის ქალაქები, უძველესი ქალაქები. აქ ომის დროს უკვე კანონი არ არსებობს, იქ ბომბის ტრაექტორიას და რაკეტის ტრაექტორიას ვეღარ განსაზღვრავ შენ მერე უკვე შენი ბრძნული მოსაზრებებით. და არ შეიძლება, რომ ჩვენ ავყვეთ ამ რიტორიკას, ამ პოლიტიკას საქართველოს. და ჩვენ უნდა იყოს ძალიან ფრთხილად, ძალიან მშვიდად, ეს არ არის ჩვენი ომი, ჩვენ არ უნდა ჩავერთოთ ამ ომში არავითარ შემთხვევაში. არავითარ შემთხვევაში ჩვენ ეს პოლიტიკა, იქ წარწერები, რაღაც იდიოტური წარწერების გაკეთება ქალაქში. აუცილებლად ქალაქის მერია სამართალდამცავება, უნდა აღკვეთონ ეს ყველაფერი. ეს ჩვენი შვილების მომავალზე მოქმედებს, კაცო. ომი გვინდა ეხლა, ხა? ხო, არა, ის ერთ-ერთი ცნობილი ფრაზა რო აქვს ამ ჭუღას უსწრებს, რომ არა რუსეთს დავეკითხები და იმას, არა იმას დაეკითხეთ, რა ქვია, ბაიდენს და იმას, რა ქვია, ზელენსკის და ის გირჩევთ როგორ უნდა ქვეყნის განადგურება, რა. იცით რა არის? როდესაც შენზე 100-ჯერ, 200-ჯერ ძლიერი არის ქვეყანა, თავით არ უნდა შეასკადე იმას, იმიტომ რომ ვერ მოიგებ ამობს და ფაქტობრივად დღეს რაც ზელენსკიმ გააკეთა, ეს არის თაკუთარი ქვეყნის ღალატი. ჩვენ კარგად ვიცით, რომ სანამ ეს ომი დაიწყებოდა, რას ეუნებოდა პუტინი მას, როდესაც აი ეს მისკის ფორმატის შეხვედრები მოდიო, კაცო, ამათ მიეცი ავტონომიებიო ფართო ამ ლუგანსკი და დონეცკიო და იყო შეშემადგენლობაშიო. და ჩვენო არ საკთხოვთო შენ ამისთვისო, რომ ყირიმი აღიარო. იყოსო ყირიმი, როგორც ანუ არავინ არ განიხილავდა იმას, რომ და მე ლუგანსკი და დონეცკი ყოფილიყო რუსეთის შემადგენლობაში. ამან აიღო ქვა, არც ნატოს განება თავი, ჩვენო არც ნეიტრალიტეტი გვინდაო, ჩვენ ნატოს წევრიყო და დღეს ეხა ეს სანატრელი გახდა ეს სიტუაცია, იმიტომ რომ ზაპოროჟიეზე და იმაზე ხერსონზე და აი ამ ომებზე არც იყო ლაპარაკი და დღეს კიდე სხვა, ანუ წარმოიდგინეთ ზაპოროჟიეში არც იყვნენ და არც ხერსონში ხო რუსები. და ხედავთ რომ ლუგანსკიც მიერთა, ხერსონიც მიერთა, ზაპოროჟიეც და კიდე გაცამწორდა ეს ქვეყანა. და ეს არის თავის იდიოტური პოლიტიკის ბრალი. მე ვთქვი კიდევაც, ეს ომი რო დაიწყო, რომ უკრაინელები ფეხები ჩამოკიდებენ, ჩამოკიდებენ კიდევაც. სამწუხაროდ საქართველოსი უფრო მეტი მხარდამჭერი ყავს ზელენსკის, ვიდრე თავად უკრაინაში. უკრაინაში დღეს თავისუფალი მედია არ არსებობს. იქ მოკლეს სხვათაშორის ბიზნესმენი ჟვანია, ერთ-ერთი ცნობილი ბიზნესმენი ჩვენი, რომელიც იყო იქა. მოკლეს არაერთი ჟურნალისტი, დახურეს არაერთი ტელეკომპანია. იქ აი როგორი სიტუაცია იცი, სააკაშვილი რომ მოვიდა და ყველაფერი დახურა, უფრო უფრო უარესია, იკლავენ ხალხს საერთოდ. და ამიტომ ჩემო მეგობრებო, დღეს გადარჩენა საქართველოსი გადის იმ პოლიტიკაზე, რომელიც არჩეული არის ჩვენი ხელისუფლების მიერ, ეხა მოსწონს არ მოსწონს, ის რომ ჩვენ არ უნდა გავხსნათ მეორე ფრონტი. არ უნდა გავხსნათ მეორე ფრონტი და ამიტომ არის აქ USAID, ბონი, ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილე, ეს კელი დეგნანები, ეს მაგათი მეხუთე კოლონა, ეს გაპუტული წიწილი სექტა, რომელიც ესე აქტიურად იმაშვება, მოძრაობს, ესენი აი გაგიჟებულები არიან. იმიტომ რომ ეხლა ბეუნებიან ეს ამერიკელები, კაცო, თქვენ რო ფულებს გირიცხავთ ჩვენ და შედეგი ვერ დაგიყენეთ, ხალხი ვერ გამოიყვანეთ ქუჩაში, საზოგადოებრივი აზრი ვერ შექმნით. აბა რისთვის გიხდით ამ ფულებს? ახლა ამ ფულების დაკარგვის საფრთხეში წინაშე დადგა, იმიტომ რომ ჩაისვარეს ამათმა და ვერ შეასრულეს ის ამოცანა,
რომელიც დასახული ქონდა დიღმის ცეკას. Da, mali albat ez dirmis ceka gada ikceva romeligatsa fermeluri organizatsiis ragatsa im khoizakhian fermelur organizatsiebs vekhmarebito araferi magadgan sargebeli arari da is amerikis saeltsho chenoba jobia ro ragatsa fermerebs gadatsien ragatsa soplis meunobis produktsias moiqvalen im midamoebshi sadats egari ra tqilari tsdeba is territoria im svaramistvis ra ami chventvis gankutli dro amoitsura zvirpas telemaqureblebo da imedi maqs rom chven ჩვენი ხელისუფლება საკადრის პასუხს გასცემს აი ამ ავანტიურისტებს, რომლებიც დღეს ყველანფერს აკეთებენ, რომ მეორე ფრონტი გაიცდა საქართველოში. ჩვენი სტუმარი იყო პროფესორი ბატონი ვაჟა ოთარაშვილი, ერთი ძალიან კაი ამბავი გავიგე ბატონ ვაჟა ოთარაშვილს ეხლა, რეკლამაზე რომ ვიყავით გასული მითხრა მან და ამას საიდუმლოდ შევინახავთ, არ ვიტყვი და ძალიან დიდი აღიარება ელის ბატონ ვაჟას რამდენიმე დღეში და ძალიან მალე გაიგებთ ამ აღიარების შესახებ. Da, ძალიან სასიამოვნოა რომ ჩვენ ასეთი დიდი პიროვნება ყოველთვის მუდმივად ყავს ეთერში და გვაქვს ბედნიერება რომ მასთან ერთად განვიხილოთ ქვეყანაში მიმდინარე პროცესები. კარგად ბრძანდებოდეთ, გემშვიდობებით ბატონო ვაჟო და ჩვენ კი ხვალ შევხვდებით ტრადიციულად ერთმანეთს საღამოს 9 საათზე.